გამარჯობათ მეგობრებო, მე 6 კლასის ბავშვებისთვის ინგლისურის წიგნის გარჩევა. პირველ გვერდზე სულ თავიდან ასეთ რამეები წერია. Words, სიტყვები. In this unit you will. Unit ნიშნავს ერთეულს ნიშნავს ზოგადად, მაგრამ ამ შემთხვევაში წიგნი არის დაყოფილი იუნიტებად, ანუ ეს არის წიგნის პირველი განყოფილება, მეორე განყოფილება და ასე შემდეგ. ანუ ამ განყოფილებაში თქვენ meet Anna's friends, გაიცნობთ ანას მეგობრებს from the club, კლუბიდან again, კიდევ ერთხელ. ანუ ისევ. And the new pupil, და ახალ მოსწავლეს Russells. Learn about Australia, ისწავლით ავსტრალიის შესახებ, its people, მის ხალხზე, schools, სკოლებზე, and animals, და ცხოველებზე. Read and talk about schools subjects. წაიკითხავთ და ილაპარაკებთ სკოლის საგნების შესახებ. School subjects, არის სკოლის სუბიექტები, ანუ subject არის საგანი. ფიზიკა, ქიმია და ასე შემდეგ. Discuss what you have to do. განიხილავთ რა უნდა გააკეთოთ, what you have to do, and don't have to do, და არ უნდა გააკეთოთ. At school, სკოლაში, and at home, და სახლში. Learn why dictionaries are useful. ისწავლით რატომ არის სასარგებლო dictionary. Dictionary არის ლექსიკონი. Useful, სასარგებლო. And learn, და ისწავლით how to make, როგორ გავაკეთოთ your own, თქვენი საკუთარი vocabulary book. Vocabulary book არის რვეულში რო გიწერია სიტყვები და მისი თარგმანები. ანუ რვეულის ლექსიკონი. და dictionary არის დიდი წიგნი რო. Discuss, განიხილავთ why people, რატომ ხალხი, თუ რატომა ხალხი, learn English, სწავლობენ ინგლისურს, თუ რატომ სწავლობს ხალხი ინგლისურს. And name, და დაასახელებთ a few words, რამდენიმე სიტყვას in English, ინგლისურად, that came, რომელიც მოვიდა from other languages, უცხო ენებიდან, სხვა ენებიდან, from other languages. გავაგრძელოთ, ეს წერია პირველ გვერდზე და ხატია ვაშლი. სკოლაში, ესე იგი, ინგლისურის გაკვეთილზე შეგიძლიათ მიიტანოთ ვაშლი, მასწავლებელი ვერაფერს ვერ გეტყვის, იმიტომ რომ აი ხო ხატი სახაზავი რა თქინდა ინგლისურის გაკვეთილზე. შეხედე როგორი სახაზავია, ერთ მხარეს სანტიმეტრებია ხატია და მეორე მხარეს დიუმები. ინგლისში ხო დიუმებით ზომავენ. აჰა, წმინდა მნაირი სახაზავი. კაი, დავიწყეთ აბა პირველი გაკვეთილი. გადავიდეთ სად არის? აქ არის. Nice to see you again. ეს მისალმება არის, როცა ადამიანს ხვდები და გიხარია რომ ისევ ნახე. ანუ nice ზოგადად ხო ნიშნავს ლამას ან კარგს და ამ შემთხვევაში ნიშნავს რომ nice to see you გამიხარდა შეინახო ეგრე. Good to see you, ასე ამბობენ კიდე ხშირად. გავიდეთ აქ. It's the first day, ეს არის პირველი დღე of school, სკოლის. Look at the picture. შეხედეთ სურათს and answer, დაუპასუხე the questions, კითხვებს. What's the time? რომელი საათი? რომელი საათი და 9 უკრია 10 წუთი. What's the time? ანუ იქ არ ეუბნებიან ერთმანეთს რომელი საათია, იქ ეუბნებიან, ეკითხებიან რომელი რა დროაო. ასე არის სწორი, იქ არ ეკითხებიან what's the clock. ეკითხებიან what's the time? Where are the children? სად არიან ბავშვები?
მაგარი შეკითხვებია, ზუსტად ესეთი შეკითხვები გავადებათ, როცა მიდიხარ პირველად 1 სექტემბერს. What are they doing? რას აკეთებენ? What are they wearing? რა აცვიათ? Wearing. ხო, განვიხილოთ ახლა ცოტა რაღაცეები. Children ნიშნავს ბავშვები და child არის ერთი ბავშვი. მრავლობითში ზოგადად არსებითი სიტყვა რო გადადის, ემატება ესი, აი book და books, ხო? Tree და trees. მაგრამ ეს არსებითი სახელი არაწესიერია და სხვანაირად იცვლება, როცა მრავლობითში გადადის. Children. აი ხშირად ბევრს ეშლება და როცა უნდა თქვას ბავშვები, ამბობს children's. მე გამიგონია ბათუმში იყო გემზე აცხადებდნენ გასეირნება რო არის ყვაზე და ბოლოში children's for free. children's არ არის შეცდომა. თან ისეთი შეცდომაა რომ ეს უკვე პირველ კლასელებმა ბავშვებმა უნდა იცოდნენ. უმცროს კლასელებმა ბავშვებმა უნდა იცოდნენ. და ასეთი წავედით აბა გავაგზავნეს ვინ არიან. Pete and new pupil. Pete და ახალი მოსწავლე Zach and Carlos. Zaki და Carlosi. Zaki. ადამიანს ქვია Zaki. ეს ქართულად Zaki არის კამეჩის შვილი. აი როგორც ცხენის შვილს ქვია კვიცი, კამეჩის შვილს ქვია Zaki. Zach and Carlos. Zaki მაგრამ გავს ისე ა? Gauss, Zaki. Anna and Cindy. Anna და Cindy. Sammy და Elliot. საუბრობენ რაღაც. What do you remember? რა გახსოვს? Remember. I remember, მე მახსოვს. You remember. შენ გახსოვს. We remember, ჩვენ გვახსოვს. But what do you remember? რა გახსოვს? About Anna and her friends. Anna-ს და მისი მეგობრების შესახებ from last year, გასული წლიდან. From last year. Copy the text in your notebook. და კოპირე ტექსტი შენს notebook-შიო, ანუ გადაწერე ეს ტექსტი შენს რვეულშიო and complete და შეასრულე with the words below. ქვემოთ დაწერილი სიტყვებითო. ეს სიტყვები არის beginning, დასაწყისი begins, იწყება, first, პირველი, January, იანვარი, new, ახალი და start დაწყება. აი, სიტყვების ჩასმა არის. It's school time again. ისევ სკოლის დრო მოვიდა. The რაღაცა day back at school is not just another day. The first, პირველი დღე, back at school, ისევ სკოლაში, is not just არ არის მხოლოდ another day, კიდევ ერთი დღე. არ არის მხოლოდ კიდევ ერთი უბრალო დღეო რა. It is special. ეს სიტყვა ნიშნავს სპეციალური, ანუ განსაკუთრებული. It is special. They know something special. ისინი არ არიან არაფრით განსაკუთრებული. I am not something special. მე არ ვარ ამით განსაკუთრებული. He is special. ის განსაკუთრებულია. ვინმეზე რო გინდა თქვა რომ განსაკუთრებულია რაღაცით, he is special. Special one. A bit like ცოტათი მსგავსი New Year's ახალი წლის New Year's Day. ახალი წლის დღეს გავსოთ ცოტათიო რაღაცით. New Year's Day. It's the of the new year. Not calendar year. Ara school year. Scolis წელია. Not calendar year. Ara calendaris წელია. For pupils and teachers. მოსწავლეებისთვის და მასწავლებლებისთვის each year ყოველი წელი in September and each year starts. Ara begins. Each year begins in September
and ends in June. მასწავლებლებისთვის ყოველი წელი იწყებაო სექტემბერში და მთავრდება ივნისში, June. But not everywhere, მაგრამ არა ყველგან. Australian children, ბავშვები, the school year იქნება start, დაწყება. ავსტრალიელი ბავშვები იწყებენ the school, სკოლას, სასწავლო წელს, school year, in late, გვიან, January, გვიან იანვარში, იანვრის ბოლოს, or early February, ან ადრე თებერვალში. ან იანვრის ბოლოს, ან თებერვალის დასაწყისში, სადღაც ამ დროს იწყებენ სწავლას და they finish, ისინი ამთავრებენ in mid December, შუაგულ დეკემბერში ამთავრებენ სწავლას. რა წესია ეს? რა წესია სადავარჯიშო? Reading, კითხვა. რა უნდა გავაკეთოთ ახლა ამ ნაუშნიკები, რატო ახატია? Read what some pupils say about their first day back at school. წაიგითხეთ what some pupils, რას ზოგიერთი მოსწავლე რას ამბობს, what say some pupils about, შესახებ their first day, მათი პირველი დღე back at school. Which of the kids feels like this? რომელი ბავშვი გრძნობს ასე თავსო? Calm, წყნარი, nervous, ნერვიული, worried, დამწუხრებული. I'm not worried, ნიშნავს მე არ ვარ დამწუხრებული. Why are you so worried? შენ რატო ხარ ასე დამწუხრებული? Don't worry baby, ნიშნავს ნუ ხარ დამწუხრებული პატარა. Excited, I'm so excited, ნიშნავს მე ძალიან აღშფოთებული. Excited ნიშნავს აღელვებული, მაგრამ შეიძლება ნიშნავდეს ისეთი უარყოფითი გაგებით და შეიძლება ნიშნავდეს პირიქით, ძალიან გახარებული რო ხარ ზედმეტად. აღშფრთოვანებული. Sad, სევდიანი. Happy, ბედნიერი. Scared, შეშინებული, scared. I'm so scared. მაგრამ ეშინია. And scary movies, საშიში კინოები. Why? Why so why? რატომ? და ახლა რა არის ჩამოთვლილი აქ ბავშვები ხატია და უნდა ეს ბავშვი ყვება რაღაცას, ხო წავიგეთ. Roy. Why is Roy? I love the first day back at school. მე მიყვარს პირველი დღე როცა სკოლაში ბრუნდებით. I'm happy, მე ბედნიერი ვარ because, იმიტომ რომ I see my old friends, მე ვხედავ ჩემს ძველ მეგობრებს after a long time, დიდი ხნის შემდეგ. We talk about, ჩვენ საუბრობთ შესახებ our summer holidays, ჩვენი ზაფხულის სარდადეგებს, ანუ ზაფხულის სარდადეგების შესახებ საუბრობთო. წინადადების წყობას დააკვირდით. სიტყვა შესახებ ქართულში სულ ბოლოშია და აქ კიდე აქეთ არის. We talk about nismerea. We haven't got any real lessons. ჩვენ არ გვაქვს რაიმე ნამდვილი გაკვეთილებიო. That's cool. რამაგარიაო. რამაგარია პირველ დღეს გაკვეთილები, პირველ დღეს არ გაგაკვეთილები, მეორე დღეს ხო გაკი. ჩვენ ეს მეოთხე მე რა იყოს? Amy. The first day of school, სკოლის პირველი დღე, makes me a little sad. Makes me sad ნიშნავს მაგრძნობინებს თავს სევდიანად, ანუ მას სევდიანებს ცოტათი, a little. It means, ეს ნიშნავს that the holidays are over. ეს ნიშნავს რომ ნორდოდეგები დამთავრდა. We are not free, ჩვენ არ ვართ თავისუფლები, anymore, უკვე აღარ ვართ თავისუფლებიო. We can't play, ჩვენ არ შეგვიძლია ვითამაშოთ all day, მთელი დღე. I am worried, მე ვწუხვარ, when I think, როცა მე ვფიქრობ about studying, სწავლაზე, homework, საშინაო დავალებაზე, and ტესტებზე. ანუ I am worried when I think. I think, ასე უნდა თქვა,
th როცა სიტყვის დასაწყისია გამოითქმება რომ I think ენა ეხება ქვედა ტუჩს ოდნავ და უბერავ I think არც არის და არც ფუ არის რაღაც შუალედური ბგერა აპაპა ესე იგი პამელა რას ამბობს რას გავს ეს რაჭირს Oh my god I am always excited about the beginning of the school year მე ყოველთვის შფრთოვანებული excited ნიშნავს აღელვებით ხვდებიო რა about the beginning of the school year სასწავლო წლის დასაწყისის ყოველთვის ემოციურად ხვდებიო რა I look at the pictures in my new books მე ვუყურებ სურათებს ჩემს ახალ წიგნებშიო in my new books I buy new pens მე ვყიდულობ ახალ ფანქრებს notebooks რეულებს and other school stuff და სხვა სასკოლო რაღაცებს თაფანო ნივთებს This year I have a new backpack am წელს I have მე მაქვს a new ახალი backpack ზურგჩანთა I always wear მე ყოველთვის მაცვია something new რაღაც ახალი on the first day პირველ დღეს a new t-shirt არის მაისური trainers არის კეტები ან რაღაც ფოტოსების მსგავსი or an a new bracelet არის სამაჯური სპორტსმენები იკეთებენ რაღაც სამაჯურებს უფრო ჩოგბურთელები რაღაც სამკაული არ უნდა იყოს ჩენ მეოთხე რას ამბობ ჩენელი When I'm on holiday როცა მე ვარ დადებებზე ვარო I can go to bed when I like მე შემიძლია წავიდე საწოლში when I like როცა მინდა and I sleep late in the morning და ვიძინო გვიან დილით When school starts როცა სკოლა იწყება I have to wake up კადრში არ მოჩანს კარგად When school starts როცა სკოლა იწყება I have to wake up მე უნდა გავიღვიძო early ადრე and get ready და მოემზადო for school სკოლისთვის the night before school ღამე სკოლის the night before school starts სკოლის დაწყების წინა ღამეს I'm scared მე მეშინია that I might რადგან მე შესაძლოა oversleep გადავამეტო ძილი and be late და დავიგვიანო როჯერი რას ამბობს I'm new at this school მე ახალი ვარ ამ სკოლაში It's my first day ეს ჩემი პირველი დღეა I'm very nervous მე ძალიან ნერვიულობ I haven't got არ მაქვს ან არ მყავს ორივე შეიძლება ნიშნავდეს სხვადასხვა კონტექსტში any friends ვინმე მეგობარი არ მყავს here აქ I hope the teachers მე იმედი მაქვს რომ მასწავლებლები are nice კარგები არიან I hope these kids like me I hope these kids like me მე იმედი მაქვს ამ ბავშვებს მე მოვეწონებიო like me I have to go მე უნდა წავიდე to the head teacher's office head teacher head არის თავი და teacher არის მასწავლებელი მთავარი მასწავლებლის კაბინეტში უნდა მივიდეო და უთხრა რომ ახალი ვარ და მოვედიო რა ვიცი რატო უნდა მივიდეს სტელა ესეც იტალიური სახელი სტელა იტალიურად ნიშნავს ვარსკვლავს სტელა კადენტე არის ისა რა ქვია ვარსკვლავი ჩამოვარდება
The first day back at school. პირველი დღე ისევ სკოლაში. So what? რა მერე? It's just like any other day. ნებისმიერი სხვა დღის მსგავსია. I'm totally calm. სრულიად მშვიდად ვარ. რანაირ გრძნობა არ მაქვს რა. ეს რა იქნება? Do you agree? ეთანხმები with any of the kids? რომელიმე ამ ბავშვთაგანს? Which ones? რომლებს? How do you feel? როგორ გრძნობ? On the first day back at school. სკოლაში დაბრუნების პირველ დღეს როგორ გრძნობ თავს? ძალიან დიდი არდადეგები მქონდა კორონას ბრალია. Speaking. ლაპარაკი. Work with a partner. იმუშავე პარტნიორთან ერთად. პარტნიორი არის ადამიანი, რომელთან ერთადაც საკეთებ რაიმე საქმეს. თანამებრძოლია, თანამზრახველი. Look, მეგობარი შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში. Look at your new English book. შეხედეთ თქვენს ახალ ინგლისურის წიგნს. Find the answers, პასუხები to this question, ამ კითხვებზე. As quickly, ისე სწრაფად as possible, როგორც შესაძლებელია. დააკვირდით as quickly as possible. ორივე ადგილას არის s და s და ამ შემთხვევაში სხვა რაღაცას ნიშნავს, იმ შემთხვევაში სხვა რაღაცას ნიშნავს. As quickly as possible, ისე სწრაფად როგორც შეიძლება. How many units are there? რამდენი განყოფილება არის წიგნში? How many lessons has each unit got? რამდენი გაკვეთილი არის თითოეულ unit-ში, ანუ განყოფილებაში მე მგონი 4, ხო? არ ვიცი. Where can you find? სად შეიძლება იპოვო? What's the new words mean? რას ნიშნავსო ახალი სიტყვები, სად შეიძლება ამის პოვნაო? ალბათ წიგნის ბოლოში იქნება vocabulary, ანუ სიტყვების განმარტება. What is on page? The last page of this book. რა არის გვერდზეო? წიგნის ბოლო გვერდზეო. Page ორზე რა წერია, აქ ვერ გავიგე. What is on page? The last page of this book. Ας არ მომწონს მე ეს წინადადება. Which unit is about the future? რომელი განყოფილება არის მომავლის შესახებო? ალბათ მომავალი დროის შესახებაც გვექნება რაღაც, იქნება ესენი რა ქვია, რობოტები ალბათ. Which page has interesting, რომელ გვერდს აქვსო interesting pictures? საინტერესო ნახატებიო. მე რა ვიცი. დავათვალიერებ და ვნახავთ. კარგი, ესეც დავამთავრეთ გაკვეთილი. მოკლედ, თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ გვერდი, თუ არ მოგეწონათ, დაწერეთ რატო არ მოგეწონათ. ან გიპასუხებთ, ან დაგბლოკავთ, შემინება და ესა რა ქვია, არხი გამოიწერეთ, თუ გინდათ რომ მომავალი გაკვეთილები არ გამოტოვოთ. კიდე რა? მე არაფერი. ნახვამდის. გამარჯობათ მეგობრებო, მე-6 კლასის მოსწავლეებისთვის კეთდება ეს ვიდეო. უფროსებს შეგიძლიათ უყუროთ, შეგიძლიათ. Reading, კითხვა. G გაკვეთილის ეს არის track number 2, ალბათ მოსასმენებიც მოყვება ამას, არ ვიცი. Read the dialogues, წაიკითხეთ დიალოგები. Are these sentences, არის ეს წინადადებები, true, მართალი, or an to false, ტყვილი. F. Correct, შეასწორეთ, the false ones, არასწორი წინადადებები შეასწორეთ. შეცდომა დაასწორეთ. Zach and Carlos have got all day school stuff. Zach და Carlos have got out all day ყველა მათი school stuff, სასკოლო ნივთები. Sam is glad, Samი მოხარულია, that school, რომ სკოლა is starting, იწყება. Anna and Cindy, Anna და Cindy are interested in, დაინტერესებული არიან the new boy, ახალი ბიჭით. ოჰო,
Romantica. Pete's აქვს an interesting საინტერესო question კითხვა for the new pupil. ახალი მოსწავლისთვის. New pupil. ახალი მოსწავლე. New boy, ახალი ბიჭი. Wow. Zek, I haven't got my school stuff. Zeki ამბობს. პირველი ნომერი. აქედან უნდა გავიგოთ პირველი წინადადება ტყუილია თუ მართალი. წავიკითხოთ დიალოგი. Zeki ამბობს. I haven't got my school stuff. მე არ მაქვს ჩემი სასკოლო ნივთები. Carlos პასუხობს. So what? მერე რა? You don't need it. შენ არ გჭირდება ისინი. It's the first day. ეს პირველი დღეა. Zek პასუხობს. კი არ დაიკითხება. Have you got an extra pen? Extra არის ზედმეტი. Extra money, ზედმეტი ფული. Extra pen, ზედმეტი ფანქარი კი არა და ის რა ქვია. კალამი. Have you got an extra pen? გაქვსო ზედმეტი კალამიო? No, I haven't. არა მაქვს. Ask Elliot. Elliot's კითხეო. He's got his backpack. მას აქვს his backpack. მისი ზურგჩანთა, ანუ ზურგჩანთით არის მოსულიო. He's prepared. ის მომზადებულია. As usual. როგორც ყოველთვის. Ну, usual არ ნიშნავს ყოველთვის. Usual ნიშნავს ჩვეულებრივ. მაგრამ ამ შემთხვევაში სწორი თარგმანი იქნება as usual, როგორც ყოველთვის. Zek, what have you got? რა გაქვს? In the paper bag. ქახალდის bag. Paper არის ქახალდი და bag არის ტომსიკა. რაღაცა რა, მაშიც რამე უნდა ჩადო. ქახალდის მაშ ჩანთა არა რა. Paper bag არის აი McDonald's-ში რო ჰამბურგერს ყიდულობ და იმაში რო დებენ. Paper bag. What have you got in the paper? ეს ხო. There's something moving. იქ რაღაც მოძრაობს. There's something moving. Something რაღაც moving. მოძრაობს. Inside შიგნით. ეთყობა ზაზუნა წამოიყვანას. Oh, never mind that. Oh, მაგაზე არის დარდო. Let's go. წავიდეთ and talk და დაველაპარაკოთ to Sam and Elliot. Sam და Elliot-ს ვესაუბროთ. ანუ ამ დიალოგიდან უნდა გავიგოთ ჩვენ პირველი წინადადებაში რა იყო ტყუილი ან რა იყო მართალი. Have got all. Zeks და Carlos აქვთო ყველა საჭირო სასკოლო ნივთებიო და აქ ამ დიალოგში ერთ-ერთი ამბობს რომ არ მაქვსო არაფერიო და მათხოვეო ზედმეტი ფანქარი თუ კალამი ხო არა გაქვსო და ანუ ეს ადამიანი არ არის მომზადებული სკოლისთვის და პირველი წინადადება როგორი ყოფილა ესე მართლა ყოფილა და ტყუილა თქვენ მივხვდით აი გავაგზავნოთ შემდეგი მეორე წინადადება Sam-ის ამბავი Elliot და Sam Elliot ეკითხება what's the time რა დროა ანუ რომელი საათია 10 to 9 9 არის 9 და 10 არის 10 ანუ 9-ს უკლია 10 წუთიო School starts in 10 minutes. School starts. სკოლა იწყება in 10 minutes. მინუტე. ხო წერია მინუტეს. მაგრამ ეს უნდა წაი minute. In 10 minutes. 10 წუთში. Don't be nervous. ნუ ნერვიულობ. Don't be. ნუ ხარ ნერვიულად. Don't be nervous. Elliot პასუხობს I'm not nervous. მე არ ნერვიულობ. How many რამდენი lessons გაკვეთილი have we got გვაქვს ჩვენ today დღეს not many I hope not many არა ბევრი ანუ ბევრი არა I hope იმედი მაქვს ბევრი არა I'm sorry მე ვწუხარ the holidays are over holidays არ დადეგები ანუ ორვა დამთავრდაო რა არ დადეგებს დღეებიო I'm sorry ნუ ქართულად ასე არის თქვი ქართულად იტყვი ცუდია რომ არ დადეგები დამთავრდაო ხო ასე უფრო story იქნება Pete looks very excited Pete გამოიყურება ძალიან excited ანუ აღელვებულად
I wonder why. ნეტავ რატომ? I wonder მე მიკვირს, ანუ მე გაოცებული ვარ რატომ? ანუ სწორი თარგმანი უფრო იქნება I wonder why. ნეტა რატო? ნეტა რატო? Sam, it is not because ეს არ არის იმიტომ რომ of school სკოლის გამო. It is not because of school. ეს არ არის სკოლის გამო. He is not mad about school. He is not mad. ის არ არის გიჟი about სკოლის შესახებ. ანუ სწორად თარგმანი იქნება ის არ გიჟდება სკოლაზე. I am mad about you. მე ვგიჟდები შენზე. You mad about me. შენ გიჟდები ჩემზე. He is not mad about isn't mad about school. ნიშნავს ის არ გიჟდება სკოლაზე. ახლა ძალიან არ აინტერესებს სკოლა. Elliot ეუბნება it seems როგორც ჩანს he's got მას აქვს a new friend ახალი მეგობარი. ანუ მას ყავს ახალი მეგობარი. როგორც ჩანს მას ყავს ახალი მეგობარი. კაი ბატონო, აქედან როგორ გავიკოთ ახლა ეს მეორე წინადადება პასუხი სწორია თუ მართალი. Sam's glad the school started. არა პირიქით. აქ სემი ამბობს რომ I'm sorry. ძალიან ცუდიაო რომ ვარდადეგები დამთავრდაო და აქ წერია რომ სემს უხარია სკოლის დაწყება. ანუ ეს წინადადება მეორე არის ტყუილი, false და სწორად იქნება Sam is not glad. სემი არ არის მოხარული that school is starting. სკოლა დამთავრდა. ანუ პირველში ჩვენ მქონდა პირველ წინადადებაში ჩვენ მქონდა ტყუილი ასევე Zach and Carlos have got all the school stuff. და სწორი ვერსია იქნება Zach and Carlos have not got all the school stuff. Zach აკრებითი არის ორ ადამიანზე მიდის საუბარი წინადადებაში მიდის რომ ორივე ადამიანსო აქვსო სკოლისთვის ყველაფერი და ჩვენ უკვე ვიცით რომ Zach-ს არა აქვს არაფერი ჩანთის გარეშეა მოსული და ანუ Zach Carlos არა აქვს სკოლისთვის არაფერი. აი Zach და Carlos-ი ამბობენ რომ შეხედეო Elliot-ი ზურჩანთით არის მოსული და ანუ Zach და Carlos-ი საერთოდ ჩანთის გარეშე არიან მოსული. Zach and Carlos have not got all day school stuff. არა აქვს გასკოლო ნივთები. ასე უნდა ვთქვა. Have no have-სა და got შორის ჩაიმატება not და გასწორდება. შემდეგი მესამე Anna and Cindy are interested in the new boy. ნუ ახლა ამას ახლა არც წაიკითხო და ეგრევე მივხვდები რომ ეს მართალი იქნება, იმიტომ რომ შეხედე რა სახეებია. Do you know that boy over there? It's no boy in beach segerd gaso. Do you know? It's no. Pasuchi, I don't know. Are we snob? And yes, I know. Ki me it's no. That boy in beach over there. Over there. Nishnos aiger. Luari aikit. Sagatsa miatitebim. Ragatsa kutkeze. In that corner over there. Ragatsa se moshorebit ruar. Over there. And Cindy Pasuchos. No, I don't. Are with you. He's new. Shakadeb. Do you know? It's no. Akari orizna. I do da no. No ari ziritadizna todna da duar dakhwarizna. Pasuch Cindy azos rogor. No, I don't. Ara არ ვიცნობ, მაგრამ ის არ იყენებს სიტყვას ცნობას, სნას არ იყენებს. მარტო დამხმარებელით პასუხობს no I don't. მოკლედ, შემოკლებული საუბარია ეს. ეს არის ინგლისური ენის ერთ-ერთი მთავარი მომხიბვლელობა, რომ მოკლე პასუხებით შეგიძლია ესაუბრო ადამიანს. No I don't. He's new. ის ახალია. He looks a bit like Russell Rogers. He looks is გამოიყურება, ანუ ის გავს a bit like ცოტათი Russell Rogers გავს ცოტათიო რა. He looks like Russell Rogers იქნება ის გავს Russell Rogers და he looks a bit like ნიშნავს ცოტათი გავსო რა, ცოტათი იმას გავსო რა. Russell Rogers, ვინ არის Russell Rogers? You mean the famous child actor? შენ გულისხმობ ცნობილ საბავშვო მსახიობსო? You mean შენ გულისხმობ the famous child actor.
ანა პასუხობს Is he American? Is ამერიკელიაო? Is he American? Americanos ასე ამბობენ ესპანელები და ინგლისელები და ამერიკელები, ანუ ინგლისურად მოლაპარაკე ამერიკელები ასე ამბობენ American. Americanos. Is he American? ამერიკელიაო? Cindy პასუხობს No, he is not. არა, ის არ არის. I think მე ვფიქრობ he is ის არის Australian. Australieli. And ამბობს ასეთ რამეს. We've got ჩვენ ყავს a film star. კინოვარსკვლავი. Star არის ვარსკვლავი, ფილმ არის ფილმი, ანუ კინო. In our ჩვენს school, ჩვენ სკოლაში. Cindy პასუხობს Are you sure? ეს ძალიან გავრცელებული გამოთქვა, ყველა ამას ძახის დარწმუნებული ხარო? დარწმუნებული ხარ? Are you sure? რაღაცა სხვა მიედმოედები შემთხვევითო. ანუ ესე აქედან რა გავიგეთ? მესამე კითხვაში იყო Annie and Sandy are interesting in the new boy. Annie და Sandy საინტერესებთ თუ ახალი ბიჭის ამბავიო და ამ დიალოგიდან ჩანს რომ მართლა აინტერესებთ აბარა ამდენ სჭორაობენ. ესე იგი მესამე წინადადება არის true, ანუ მართალი და სწორად yes, Anna and Cindy are really interested in the new boy because they talk too much about him. Pete has got მეოთხე დიალოგი. Hello, I'm Pete. გამარჯობა, მე ვარ პიტი. You knew შენ ახალი ხარ. Until ხომასია. You knew until you knew შენ ხარ ახალი. Until ხარ ხომ შენ, ანუ ასეთი იწყობა. You knew until ხომ ახალი ხარ ხომ ასეა. What's your name? რა არის შენი სახელი? რა გქვია? What's your name? What's apostrophe როცა გვხდება ხო? What-ის მერე ზევით მძიმე რო წერია ჰაერში ჩამოკიდებული მძიმე, ამას ქვია apostrophe და რას აკეთებს? ორ სხვადასხვა სიტყვას აერთებს ერთმანეთში. აქ უნდა ეწეროს what is ცალ-ცალკე. What is your name? მაგრამ აქ ორი სიტყვა არის შეწებებული და apostrophe ასრულებს წებოს როლს. What's your name? What is your name? არა, what's your name? What's your name? Russell პასუხობს Russell. Nice to meet you, Russell. Nice to meet you. Russell იმქვიაო, Russell. Nice to meet you. სასიამოვნოა შენი გაცნობა. შენ პასუხობ პიტი. Nice to meet you too. ასევე. ან როცა გეუბნებიან nice to meet you. სასიამოვნოა იგივეს პასუხობ, ბოლოში უმატებ თუ ასევე. Aren't you famous Australian actor? შენ ის ხომ არ ხარ ცნობილი ავსტრალიელი მსახიობი ხო არა ხარ, ხო? Yes I am. Yes I am. კი მე ვარ. But shush. Shush ბეში. Hush. და shush არის ერთი და იგივე. ანუ ჩუმად იყავიო რა, ანუ ილაპარაკებ ამ თემაზე. ჩუო რა. But shush, please. თუ შეიძლება გთხოვ. მაგრამ ძალიან გთხოვ ჩუო რა. By the way, სხვათა შორის, by the way, ნიშნავს სხვათა შორის. Way ცალკე სიტყვა გზას ნიშნავს, მაგრამ ამასთანავე სხვათა შორის შინაარსებს by the way. Can you help me? Can you help me? Help დახმარება. Can you შეგიძლია? დამეხმარო მე, can you help me? აი სადმე რო შედიხარ დავშოთ და მაღაზიაში გეუბნები, can I help you? რით შემიძლია დაგეხმაროთ? Can I help you? And how can I help you? Yes, you can help me. შეგე კონსულტანტები, can I help you? Can you help me? შეგიძლია დამეხმარო? Where's the head teacher's office? Where is სად არის? The head teacher არის თავი მასწავლებელი, ანუ მთავარი მასწავლებელი, ანუ დირექტორი, head teacher's office. სად არის დირექტორის კაბინეტი? Pete პასუხობს Oh, I know that very well. Oh, ეგ კი ვიცი კარგად. I know, ვიცი. That is რაღაცა. Very well, ძალიან კარგად. Follow me. მომყევი, წამომყევი მეო. Russell პასუხობს Thanks. მადლობა.
have you got გაქვს lots ყავს have you got ყავთო lots of sharks ბევრი ზვიგენი in Australia have you got lots of sharks in have you got lots of sharks in Australia ბევრი ზვიგენები ყავთო ავსტრალიაშიო რასელი პასუხობს შეკითხვით sharks რა ზვიგენებიო შენ ხო არ გეშლება რა ზვიგენების მეტი რა არის მაგრამ ავსტრალიაში ნიანგები უფრო არის ხმელეთზე და ზვიგენი წყალშია ზღვაშია ოკეანეშია ავსტრალიაში რა უნდა ზვიგენს კაი ესე იგი აქედან უნდა გავიგოთ მეოთხე წინადადება არის ტყუილი თუ მართალი has got an interesting it's აქვს საინტერესო შეკითხვა ახალი მოსწავლის მიმართო და აქ კითხება რას შენ ხომ არ ახარო ავსტრალიელი მსახიობი ამას ეკითხება და მე ეკითხება ზვიგენები თუ ყავთ ანუ დააყარა შეკითხვები რა კი რა თქმა უნდა ეს მართალია მეოთხეც მართალია და პიც აქვს საინტერესო შეკითხვები იმის მიმართ ახალი მოსწავლის მიმართ რომელსაც ქვია როჯერ რასელი რომელიც არის კინომსახიობი ავსტრალიელი ისე საინტერესოა თუ არის ესეთი მსახიობი მართლა ეს მოგონილია თუ ჩაწერეთ Google-ში როჯერ რასელ film actor და თუ ამოგუგლავს რამეს ფილმი და დავამთავრეთ ხო პირველი გვერდი ბრო შეძია choose one of the dialogues and act it out შეხედა H დავალება H მეათე გვერდზე ვარ choose ნიშნავს ამოირჩიე one of the dialogues ერთ-ერთი დიალოგებიდანო and act it out და გაითამაშეო მარტო ვერ გაითამაშებ ვიღაც დაგჭირდება დამხმარე ან შეიძლება მარტო გაითამაშო აქეთ დადგები და მე იქით დადგები მე იქით დადგები მე აქეთ დადგები და გაითამაშებ ეს ახლა თქვენს რამდენად გეხალისებათ იმაზეა დამოკიდებული დავამთავრეთ დღევანდელი გაკვეთილი ლაიქი აუცილებლად დაწერეთ თუ არ იქნება ბევრი ლაიქები და თუ არ იქნება გამომწერები ეს გაკვეთილების შეწყდება გაკვეთილების გაკეთება შემეზარება და აღარ გავაკეთებ და მომწერეთ კომენტარებში რამე Facebook-ის ლინკს დავდებთ და დამიმატეთ თუ გინდათ Facebook-ში გამომიგზავნეთ ფოტოები წიგნებიდან რა გაკვეთილები გაგირჩიოთ რომელი კლასი იქნება სულ ერთია თუ გინდათ ძალიან დიდი კლასი იყოს თუ გინდათ ძალიან პატარა კლასი იყოს და მომავალ შეხვედრამდე არ მოიწყინოთ იყავით მხიარულად გამარჯობათ მეგობრებო დღეს შემდეგი გვერდი მეექვსე კლასის ინგლისური the present simple of to be affirmative and negative გრამატიკაზე გადავედით როგორც ჩანს remember დაიმახსოვრეო ანუ ეს ყველაფერი გრამატიკის გაკვეთილი არის და present simple რასია present არის აწმყო დრო ანუ ის დრო რომელიც ახლა მიმდინარეობს არ არის არსული და არის მომავალი present აწმყო უბრალო დრო of to be ზმნა არის ყოფნა I want to be მე მინდა ვიყო ზმნა არის საწყის მდგომარეობაში საწყის ფორმაში ყოფნა მე მინდა ყოფნა დავშ I want to be აქ არ შეიძლება ყოფნა it's not allowed to be here და რაღაცა ესეთი to be ზმნა არის საწყის ფორმაში და affirmative არის მტკიცებითი ფორმა affirmative ფილმებში ხო გაგონიათ ჯარისკაცს რაღაცას ეკითხებიან რომ ის რო უდასტურებს იქიდან ჯარისკაცებზე უფრო არ არის აი რადარებზე რომ მუშაობენ გემებზე affirmative sir ვადასტურებ რომ ეს ამ კურსზე ვართ და რაღაც ასეთი and negative და უარყოფითი არის როცა ამბობ მე არ ვარ სახლში ეს უარყოფითი ფორმა არის ზმნის
მე სახში ვარ, ეს არის affirmative და მტკიცებითი. ნაცვალსახელები არის I, მე, you, შენ, he is ბიჭზე როცა საუბარი, she is როცა გოგოზე ან ქალზეა საუბარი, it როცა უსულოზდეა საუბარი, the school მაგალითად სკოლა, we ჩვენ, you თქვენ, they ისინი. You შენ და you თქვენ არის ერთი და იგივე. ანუ სხვაობა არ არის ხო nervous. I am nervous. მე ვნერვიულობ. და რატო არის ახლა იქ დაქანებული ხაზი და ან შეგიძლია თქვა ისე, შეგიძლია თქვა ასე. შეგიძლია თქვა I am nervous და შეგიძლია თქვა I'm nervous. I'm როცა შემოკლებული ადამიანობ. აპოსტროფი რო არის ზემოთ საში ჩამოკიდებული მძიმე, ეგ არის როცა ორი სიტყვა ერთმანეთს უერთდება და რაღაცა ასოები იკარგება იქ და მის მაგივრად არის აპოსტროფი. I'm nervous. And I'm not nervous. მე არ ვნერვიულობ. You are calm. შენ ხარ წყნარად. გავასწორო კომპიუტერი. You are calm. შენ ხარ წყნარად. I'm not calm. მე არ ვარ წყნარად. მშვიდად. The school is open. სკოლა არის ღია. ავაწყოთ წინადადებები, ასე გამოდის. The school is not open. სკოლა არ არის ღია. And she is not interested. ის არ არის დაინტერესებული რაღაცით. მე გრძელდება წინადადება. კაი, we are not prepared. ჩვენ არ ვართ მზად. არ ვართ მომზადებული. Yes, no, კიდე ან არა questions, ანუ კითხვები, რომელზეც პასუხი უნდა გაესწროს, ხო ან არა, and short answers და მოკლე პასუხები. Are you from Australia? ავსტრალიიდან ხარო, აი, ზმნა არის აქ, to be ზმნა არის ჩასმული, to be, როცა არის, we are, ჩვენ ვართ, და როცა ადამიანს ეკითხები, You are from Australia, are you? Are you როცა კითხვითი, ანუ კითხვითი ფორმა წინადადების interrogative. ხო არის affirmative, მტკიცებითი, negative, უარყოფითი და interrogative არის კითხვითი. კარწერია, მაგრამ ხოჭით. Is Elliot nervous? Elliot ნერვიულობს? Are Anna and Cindy sure about Russell? Anna და Cindy დარწმუნებული არიან Russell-თან დაკავშირებითო? Yes, I am. პასუხები. Yes, I am. კი მე ავსტრალიიდან ვარ დაუშვათ. ხო შეიძლება უპასუხო? Yes, I am. I am from Australia. Yes, I am from Australia. მაგრამ შეგიძლია უპასუხო უბრალოდ yes. შეგიძლია უპასუხო yes, I am. კი მე ვარ. ანუ ინგლისურში სამნაირად შეგიძლია უპასუხო. ან ქართულშიც შეიძლება სამნაირად. ამერიკიდან ხარ? კი ვარ. Yes, I am. ეგ არა. Opa, has got affirmative and negative. ეს უკვე სხვა ზმნა არის, ანუ აქ ხო იყო to be ზმნა, ყოფნა. წერია I to be. Have და ეს არის to have, ანუ ქონება, რაღაცა რო გაქვს. I have მე მაქვს. და ამასაც დახوارე ზმნა ჭირდება I have got. I have got. Უფრო ბრიტანელებმა უფრო იციან I have got. და ამერიკელებმა უფრო იციან I have got. და კიდე სწრაფად რო ლაპარაკობენ, ასე ამბობენ. I got a pen. I got a pen. Yes. Have you got a pen? Have you got a pen? I have not. Backpack. Guy, you have got a backpack. You have got a backpack. შენ გაქვს ზურგჩანთა და იქნებ კალამიც კონდეს რა. He, she, it has got a nice smile. I მას აქვს ლამაზი ღიმილი დავუშვათ. She has got a nice smile. მას აქვს ლამაზი ღიმილი.
კიდე big door დიდი კარები. It სკოლაზე დავუშვათ რომ it has not got მას არ აქვს დიდი კარები big door ანუ სკოლას არ აქვს დიდი კარები. The school has not got a big door სკოლას არ აქვს დიდი კარები პატარა კარები აქვს. We use თქვენ ისინი have got we got have not got კაც ის გივია რა have ეს ზმნის ფორმები დიდად არ იცვლება აქ. მხოლოდ იცვლება როცა პირველი მხოლობითი რიცხვის მესამე პირში ანუ როცა ლაპარაკობ he she and it მასზე. I have you have she has აი ამ დროს იცვლება მარტო. We have you have they have ანუ have-ს-ნა ყოველთვის ერთ და იგივეა, ოღონდ მხოლოდ როცა მხოლობითი რიცხვის მესამე პირში ვსაუბრობთ ვინმეზე. იქით რო დგას. And I smile და ასე შემდეგ. ან უსულო თუ არის სკოლა. The school has a big door. Has got a big door. დამხმარებმა ეხმარება. Yes, no questions and short answers. ასევე კი ან არა შეკითხვები. Have you got a spare pen? გაქვსო spare არის სათადარიგო. სათადარიგო პანკარი არა კალამი. გაქვს სათადარიგო კალამი spare. სიტყვა დაიმახსოვრა spare parts მაგალითად არის სათადარიგო ნაწილები ავტომანქანის დაუშვათ სათადარიგო ნაწილები ხო ჭირდება გამოცვლა რაღაცა ფუჭდება. Has Anna got new shoes? Anna-ს აქვსო ახალი ფეხსაცმელებიო? Yes, she has. კი, მას აქვს. No, she has not. არა აქვს. Have they got English today? აქვთ მათ დღეს ინგლისურიო? Yes, they have. კი, აქვთო. No, they haven't. They have not. They have not. ანუ შემოკლებული they haven't. They haven't. She hasn't. They have not. Haven't. Look at the pictures. შეხედეთ სურათებსო and dialogues in the task G. ანუ წინა გვერდზეო შეხედეთო სურათებსო და ნახატებსო და დიალოგებსო და copy the text დააკოპირებთო ტექსტიო in your notebooks თქვენს notebook-ებში კი არა და რვეულებში გადმოწერეთ ტექსტიო and complete და შეავსეთო the text with the correct form of to be and to or to have. To be ანუ ყოფნა და to have ქონება ამ ორი ზმნის შესაბამისი სწორი ფორმითო შეავსეთო შემდეგი წინადადებებიო და მოდი შევავსოთ და მერე წადით სათამაშოდ. Look at Carlos and Zach მრავალწერტილი they school stuff. Carlos და Zach's არა აქვთ თავიანთი სასკოლო ნივთები. ხო გვახსოვს არა კარლოსი და ზაკი. Carlos and Zach have not they school stuff. Have not ვამბობთ იმიტომ რომ კარლოსი და ზაკი არიან ორნი, ანუ ორი ან ორზე მეტი როცა არის ეს არის მრავალობითი რიცხვი და has არ უნდა, ანუ უნდა იყოს have. Carlos and Zach have not got their school stuff. They are not prepared for school. Zach has not got a pen, but it is only the first day. Sam has got a watch. Sam's აქვს საათი. They are 10 minutes is watch. They are ისინი არიან they are 10 minutes 10 წუთით before school starts. სკოლის დაწყებამდე მათ
10 წუთი უკლიათ. Elliot before არის მანამდე. School starts, სკოლის დაწყება. Elliot says, Elliot ამბობს, he is nervous. Elliot ამბობს, რომ ის ნერვიულობს, he is ნერვიულობს და and he is not nervous, ის არ ნერვიულობს. But maybe he is. მაგრამ იქნება ის არის ნერვიულობს. მაგრამ იქნება ის ნერვიულობს, რა ვიცით. იქნება არ ეტყობა. Maybe he is. Anna thinks the new boy is a famous child actor. შეხედებ. Anna's გონიაო, the new boy, ახალი ბიჭიო, რომელიც გადმოვიდა სკოლაშიო, to be, აქ უნდა იყოს საწყის ფორმაში. არა. საწყის ფორმაშიც შეიძლება თქვა, მაგრამ ეს უფრო ცოტა დახვეწილი წინადადება გამოვა. Thinks the new boy is არის, ანას გონია რომ ახალი ეს მოსწავლე არისო is a famous ცნობილი child actor, ანუ ცნობილი ბავშვი მსახიობი, არა საბავშვო მსახიობი, არა ბავშვი, მსახიობი ბავშვია. კინოში მოთამაშე ბავშვი. Child actor. But she is not sure, მაგრამ ის არ არის დარწმუნებული ამაში. Is he American? Is ამერიკელია? კითხვას უსვამს. No, არა, he is not. ის არ არის. He's Australian, is ავსტრალიელია. Are you Russell Rogers? შენ ხარ Russell Rogers-ი? შენ Russell Rogers-ი ხარ? Are you Russell Rogers? Pete asks, Pete ეკითხება. The new boy. ახალი ბიჭი. Yes, I am. დიახ, მე ვარ. The new boy answers, ახალი ბიჭი პასუხობს. Russell is happy. Russell ბედნიერია. შეიძლება არ არის. Russell is not happy. Russell არ არის ბედნიერი. როგორ არის იქ ზუსტად არ მახსოვს Russell ბედნიერია თუ არა. It is a new school. ეს არის ახალი სკოლა for him, მისთვის, and he has not any friends. და მას არ ყავს მეგობრები. ასეა ბატონო. Speaking საუბარი. Work in pairs და იმუშავეთო წყვილშიო. J დავალება ეს. Take turns რიგრიგობითო to ask კითხეთო each other ერთმანეთსო questions კითხვები და and answers them და უპასუხეთ მათ. What's the day today? რა დღეა დღესო? Today is the first day of school. Yes, of course. ხო ვიცით. Is today the first day of school? Yes, it is. Today is the first day of school. No. Are you new at this school? ახალი ხარო შენო სკოლაშიო? Yes, I am. I am new at this school. What's the time now? რომელი საათია ახლა? Now it's 10 to 9. 10 წუთი უკლია 9-ს. Is this the first lesson today? დღეს ეს პირველი გაკვეთილიაო? First lesson, პირველი გაკვეთილი today დღეს. Are you sorry? წუხარ that the holidays რომ არ დადეგები are over. დამთავრდა. ძალიან წუხარო რომ არ დადეგები დამთავრდაო? რაღა დამთავრდა 700 წელიწადიანი არ დადეგები იყო და მეტი რაღა გინდათ. კარგი, ეს გვერდიც გავარჩიეთ, კომენტარებში დაწერეთ ვინ რა ვერ გაიგეთ. არა აქვს მნიშვნელობა ეს გაკვეთილი გავლილი გაქვთ თუ არა,
მასწავლებელმა იშანი შეიძლება უკვე დაგიწერათ, მაგრამ შეიძლება რაღაცას ვერ გებულობ ამ თემებში და დაწერეთ შეკითხვა კომენტარებში და მე ვეცდები რომ შემდეგ გაკვეთილში იმ თემას დაუბრუნდე, რაც ვერ გაიგეთ. დააწერეთ ლაიქი, აუცილებლად ვიდეოს დაუწერეთ ლაიქი. არხი გამოიწერეთ, subscribe-ს დააჭირეთ და იქ მერე კიდე ზარზეს დააჭირეთ. ზარის რო დააჭერ, ანუ მოგივა შეტყობინება ახალი ვიდეოს გამოსვლის შესახებ და მეტი რა არაფერი გაუზიარე ეს ვიდეო შენს მეგობრებს, რომლებიცაც აინტერესებს სწავლა, ვისაც არ აინტერესებს სწავლა, იმას არ გინდა არ გაუზიარო, თორემ მაინც არაფერს არ ისწავლიან. და მომავალ შეხვედრამდე კარგად ვთანდებოდეთ. საღამო მშვიდობის ძირფასო მეგობრებო, მე-6 კლასელი ბავშვებისთვის არის ეს ვიდეო. ეს არის გაკვეთილი, რომელსაც ნომერი აქვს 1 და 2. Pete, Shark and Russell. Pete, Swigeni და Russell ეს სათაური აქვს. მივყვეთ ახლა და მთელი გვერდი გავიაროთ ერთ გაკვეთილში, სხვა გზა არ არის. Word spot, word სიტყვების spot, სიტყვების ადგილი. Can you translate these sentences into Georgian? Შეგიძლია გადათარგმნო ეს წინადადებები ქართულად? You're stuck up. შენ stuck up. შენ თავში გაქვს ავარდნილი. ეს მნიშვნელობა აქვს ამ სიტყვას. I bet you don't know. დაგენძლევები რომ აზზე არ ახარ, დაგენძლევები რომ არ იცი. You don't know. შენ არ იცი. I bet. I bet ნიშნავს ბეთი არის ფსონი. როცა აჭარა ბეთი, კრისტალ ბეთი, ხო იცით ესეთი ისენი რო არის. ნიძლავის დადება არის ამ სიტყვის შინაარსი. აი დაგენძლევები რომ არ იცი. აი ეს არის. I bet you don't know. You talk behind my back. შენ საუბრობ behind my back. ჩემს ზურგს უკან. I'm warning you. მე გაფრთხილებ შენ. I'm counting on you. მე იმედი მაქვს შენი. ანუ როგორ ხდება ახლა count ხო არის თვლა. მაგრამ count on me ნიშნავს ჩემი იმედი გქონდეს. count on me ნიშნავს ანუ მეც მიმათვალე იმათ შორის ვინცაც ვისი იმედიც უნდა გქონდეს. counting on you. აქედან მოდის ეს სიტყვა რომ იმედს ნიშნავს counting. ხო, ანუ ხშირად გვხვდება ესეთი სიტყვები რომ ორი მნიშვნელობა აქვს. What do you mean? რას გულისხმობ? არ ვიცი, არაფერს არ გულისხმობ, წავიდეთ. Reading, კითხვა. Read the letter and decide if it is. წაიკითხეთ წერილი and decide. Decide ნიშნავს გადაწყვეტილების მიღება. I decided, მე გადავწყვიტე, რომ ასე მოგქცეულიყავი დაუშვოთ, ხო? ანუ ეს წერილი უნდა წავიკითხოთ. I letter, ამასაც ორი მნიშვნელობა აქვს, ხო? შეიძლება ნიშნავდეს letter B, ასობგერა B და შეიძლება იყოს letter, წერილი. Decide, გადაწყვიტეთ არის თუ არა ესო? A Christmas card, სახალხო ბარათი. A coded message, საიდუმლო კოდირებული გზავნილი or a love letter, სასიყვარულო წერილი. მოდი წავიკითხოთ აბა ეს რა წერილია, ასეთი ზვიგენი ახატია ბოლოში. You don't talk to me at school. შენ არ მელაპარაკები სკოლაში. You don't talk to me at school. Why not? რატომ არა? I'm not stupid. მე არ ვარ სულელი. I've got great ideas. მე მაქვს დიდი იდეები. And I'm good და მე კარგი ვარ at sports, სპორტში. Who do you think you are? Who do you think you are? ნიშნავს ვინ გგონია შენი თავი. You just stuck up. შენ უბრალოდ თავში გაქვს ავარდნილი. And silly და ხარ სულ ფრიყვი, ჩერჩეტი, რა ვიცი. Silly. შტერი. Maybe I don't შეიძლება მე არ want to be მინდა ვიყო a member წევრი of your შენი კლუბისა. After all, ყველაფრის შემდეგ, ანუ ბოლოს და ბოლოს შეიძლება მე არ მინდა ვიყო შენი კლუბის წევრი. I've got a new friend. მე მყავს ახალი მეგობარი. Nobody even tries to speak to him.
nobody არავინ even tries არც კი ცდილობს to speak ელაპარაკოს to him მას except me ჩემს გარდა ანუ კიდევ ერთი შემთხვევა როცა ex სიტყვის დასაწყისში იკითხება როგორც x და ზოგჯერ იკითხება როგორც eggs მაგალითად example აქ არის except me you just look at us შენ უბრალოდ გვიყურებ ჩვენ I bet you talk behind our backs I დავნიზლავდები რომ you talk შენ საუბრობ behind our backs ჩვენი ზურგების უკან but you have no idea მაგრამ შენ აზრზე არ ახარ მაგრამ შენ იდეაც კი არ აქვს ანუ you have no idea ნიშნავს აზრზე არ ახარ I have no idea ნიშნავს მე აზრზე არ ვარ who he really is ვინ არის ის სინამდვილეში who ვინ he is really ნამდვილად არის ვინ is ნამდვილად არის ანუ ვინ არის ის სინამდვილეში he is rich ის არის მდიდარი and famous და ცნობილი Anna and Cindy probably know Anam და Cindy სავარაუდოდ იციან probably სავარაუდოდ ask them კითხე მათ they can tell you მათ შეუძლიათ გითხრან maybe Ella knows იქნებ Ella მიცის ask her კითხე მას just remember უბრალოდ გახსოვდეს even when you can't see me მაშინაც კი როდესაც მე ვერ მხედავ you can't see me ნიშნავს შენ ვერ მხედავ when you can't see me როცა შენ ვერ მხედავ და even when you can't see me მაშინაც კი როცა შენ ვერ მხედავ I can see you მე გხედავ I follow you მე მოყვები შენ every place you go ყველა ადგილას სადაც მიდიხარ I watch you all the time მე გაკვირდები გითვალთვალებ you all the time მთელი დროის განმავლობაში I'm warning you მე გაფრთხილებ this is not the end ეს არ არის დასასრული do you know who I am იცი მე ვინა ვარ ზეკი ვარ you are clever შენ ჭკვიანი ხარ I'm counting on you მე შენი იმედი მაქვს can you read the whole letter შეგიძლია წაიკითხო მთლიანი წერილი Sammy you are a great detective შენ ხარ დიდი დეტექტივი დიდი გამომძიებელი და ბოლოში ახატია ვიგენი და 16.5 20.5 რიცხვები ეს არის საიდუმლო წერილი აბა რა არის ახლა სახაზო მისულმელოცვა ეს არ არის და სასიყვარულო წერილი ეს არ არის და გამოდის რომ საიდუმლო წერილი არის ეს რაღაც აბდაუბდა კი არის მაგრამ რა ვიცი listening მოსმენა The members of the Heart and Brain Friends Club are together again. Members წევრები of the Heart and Brain Friends Club გულისა და ტვინის მეგობრების კლუბის წევრებიო are together again არიან ისევ ახლოს ისევ ერთად together Anna, Zach and Sam Anna, Zach და Sammy are talking about the letter საუბრობენ წერილის შესახებ Can you work out ახალი სიტყვა work ხო არის მუშაობა და work out ნიშნავს როცა რაღაცას ამოხსნი როცა რაღაცას ამოიცნობ We can work it out Can you work out the secret message შეგიძლია ამოიცნო ეს საიდუმლო გზავნილი message that is in the letter რომელიც არის წერილში Listen and find out მოისმინე და მიხვდი Sammy Wait a minute მოიცადე ერთი წუთი There's a secret message Look at the რაღაცა მრავალწერტილი It's a secret message Look at the ეს ნიადულია Give me the letter მომეცი წერილი detective გამომძიებელო So დრამერე The message is გზავნილი არის ზაკი პასუხობს very clever ძალიან ჭკვიანურია მივხვდი შეხედე რა ხდება copy the children's conversation და გადმოწერე ბავშვების საუბარიო conversation children's
აი ვიპოვეთ ესეთი ადგილის, რომელსაც შეცდომაში შეყავს ბევრი და ბევრს გონია, რომ children მრავლობითში რო არის ბავშვები, იმას უნდა მიუმატოს და აი ასეთი მომენტებიდან შედიან ისინი შეცდომაში, მე რო გითხარით. Children's for free რო აცხადებდა ეს რადიოში თუ იმაში მიკროფონში. Children apostrophe s-ი რო წერია, ეს არ არის მრავლობითი რიცხვის აღნიშნული. Children თავისთავად არის მრავლობითი რიცხვი, მაგრამ ეს აპოსტროფით s-ი ემატება, ეს კუთვნილებას მიანიშნებს, ანუ ბავშვების საუბარი. Children's conversation. In your notebook თქვენს რვეულებში. In the correct store order თანმიმდევრობით. Then listen and check. შემდეგ მოусმინეთ და შემოწმეთ. Zach, let me see. მანახე. The numbers say რიცხვები ამბობენ Pete. მეორე და მეოთხე რიცხვი ერთ და იგივეა, შეიძლება მართლა იყოს Pete. რატო ამბობს Pete? Numbers say there is not a name. I sure. Aha, clever Zach. ჭკვიანურია Zach. What do you mean? რას გულისხმობ? რატო ფიქრობ მაგას? ანუ I think it's another letter from Pete. მე ვფიქრობ ეს კიდევ ერთი წერილია Pete-ისგან. It's just like the letter we got last year. ანუ იმას გავსოს შარშან რომ გამოგვიგზავნაო. Last year შარშან. It's a very simple code. ძალიან უბრალო კოდირებაო. Every letter ყველა ასოს of the alphabet, alphabetis ყველა ასოს has a number, აქვს ნომერი. A is 1 and Z is 26. So P is 16, E is 5, T is 20, and then again the bolos E და კიდევ ერთხელ, and then again E which is 5. Aha, გაშიფრეს პიტი. Are you sure the letter is from him? დარწმუნებული ხარ რომ წერილი პიტისგან არისო? There is not a name here. აქ სახელი არ წერიაო. არ არისო. Just some numbers, უბრალოდ რაღაც ნომრებიო. 16.5.20.5. Is it a password? Perhaps. ალბათ ეს პაროლიაო, ხო? Perhaps, ალბათ. So it is a password. Password. Password-ი ყველა მიცით რაც არის. Password არის word არის სიტყვა და password გასასვლელი სიტყვა, ანუ სადმე რო შეგიშვან იმის სიტყვა და ამას პაროლი იტალიური სიტყვა არის და იტალიურად სიტყვა პაროლი ნიშნავს სიტყვას. Parole. Un parole. ერთი სიტყვა. კაი, personal pronouns. პირადი ნაცვალსახელები, ეს სხვა თემაზე გადავედით, ანუ ეს გავიარეთ, უკვე გავშიფრეთ ეს წერილი. ხო. Personal pronouns, remember დაიმახსოვრე. Subject from. Subject form. რა ფორმაა ეს? Object form. Object და subject. Subjectური ფორმა და ობიექტური ფორმა. ეს მეგონი ქართულად ის არის, ქვემდებარე და შემოსმენელი. აუ, გრამატიკა არ მახსოვს. I've got great ideas. მე მაქვს დიდი იდეები. You are so clever. ხო, მონიშნულია, შავად ნაცვალსახელები. შენ ხარ ძალიან ჭკვიანი. He is my new friend. ის არის ჩემი ახალი მეგობარი. She knows манიცის. ანუ რაც გავიარეთ ის არის. ყველაფერი უბრალოდ გამოყოფილი აქ. ისენი რა ქვია. ეს თქვენ თვითონაც კარგად იცით, უკვე გავლილი გვაქვს აქედან. გადავედით იზე. Carlos, Elliot, Cindy and Ella are talking about Russell and Pete. საუბრობენო ეს ბავშვებიო რასელის და პიტის შესახებ. Choose the correct word. აირჩიე სწორი სიტყვაო. Then listen and check. შემდეგ მოусმინე და გადაამოწმე. Carlos ამბობს. So what do you think about Russell Rogers? So what do you think about Russell Rogers? So Masha, what do you think? Raspikropo
Russell Rogers-ის შესახებ. I am not sure. არ ვარ დარწმუნებული ელიოტი პასუხს. If you ask me, he's stuck up. დარწმუნებული არ ვარ, მაგრამ თუ მკითხავ, მე მგონია თავში აქვს სავარდნილი. Cindy, no, he is not. არა, ეგრე არ არისო. Anna says he's friendly and open. Anna ამბობს, რომ ის არის friendly, მეგობრული and open. და გულღია, open, ღიას ნიშნავს, გახსნილი. Eliot amბობს, yes, he's nice to him because შეგადებ, yes, he's nice to her because she's a girl. კი ის კარგად ებყრობა მას, he's nice to her because იმიტომ რომ she's a girl, ის გოგოა. He's got a nice smile. მას ელა ამბობს რომ მას ლამაზი ღიმილი აქვს. He's got a nice smile. როჯერსზე საუბრობენ. He ხო ბიჭია და her გოგოა. He's got a big teeth. ელიოტი ამბობს he's got big teeth. Teeth დიდი კბილები აქვს. სადმე მოჩანს? არა აქვს პირი დაღებული. არა. ელა ამბობს that's not true. ეს არ არის მართალი. Let's invite Russell to the club. Invite. ახალი სიტყვა გაგვეჭიდა. Invite ნიშნავს მოწვევა, მოპატიჟება. Let's invite. მოდი დავპატიჟოთ Russell-ი კლუბში. He can tell us. მას შეუძლია გითხრას. He can tell us about actors and his travels. მას შეუძლია მოგვიყვეს ჩვენ about მსახიობების შესახებ and his travels და მისი მოგზაურობის შესახებ. Travel მოგზაურობა. Are you girls in love with him? Are you girls in love with him? გოგოებო, ხომ არ შეგიყვარდათო? In love, to be in love ნიშნავს შეყვარება. I'm in love with you ნიშნავს მე შენზე ვარ შეყვარებული. To be in love. Are you in love with Pete too? Pete-იც გიყვარს? Do you want to invite Pete too? Pete-იც კიდე მოიპატიჟო? Cindy, why not? რატომაც არა? Remember, დაიმახსოვრე, he wants to be our friend. მას უნდა იყოს ჩვენი მეგობარი. Our friend. ელიოტი ამბობს, ახლა Russell-ი და Pete. I don't want them. მე არ მინდა ისინი in the club. არ მინდა ისინი კლუბში რომ იყვნენ. Carlos, stop everybody. გაჩერდით ყველა. I can't listen to you. მე არ შემიძლია თქვენი მოსმენა. Let's wait and see what happens. Let's wait, მოდი მოვიცადოთ and see და შევხედოთ what happens. რა მოხდება. დავამთავრეთ ან რაღაც არის კიდე. Your turn. შენი ჯერია. Write a secret message. დაწერე საიდუმლო წერილი in the alphabet ანბანური კოდით. Show it to your friends. აჩვენე შენს მეგობრებს. How quickly, როგორ სწრაფად can they შეუძლიათ მათ read the message. წაიკითხონ ეს message, ანუ ეს გზავნილი. დამთავრდა. მე-6 კლასელებო დაალაიქეთ ვიდეო და დაწერეთ კომენტარები. მხოლოდ მე-6 კლასელებმა დაწერეთ კომენტარები. სხვებმა არ დაწეროთ. იმიტომ რომ ეს თქვენი გაკვეთილი არ არის. ვისი გაკვეთილიც არის, იმან დაწეროს კომენტარები. შევთანხმდით? Subscribe არხი გამოიწერეთ და კიდე გავაგზავნებ გაკვეთილების გაკეთებას. ახლა კი გამშვიდობებით. Goodbye. საღამოშვიდობის მე-6 კლასელებო, ეს არის ინგლისურის გაკვეთილი 1.3 Photos from down under. ფოტოები დაბლა ქვემოდან. ანუ ინგლისურ ენაში ასე უძახიან ავსტრალიას დაბლა ქვემოთ. ავსტრალია ხო არის გლობუსის ქვედა ნაწილში ამოტყეპებული. ხო და მაგიტო ალბათ. Word spot სიტყვების ადგილი. Fill in the missing words. შეავსეთ fill არის შევსება. Fill in the missing არის რომელიც აკლია. Who is missing today? ვინ აკლია დღეს? ხო ამბობს მოსწავლეს.
words სიტყვები. Spring, summer, autumn, winter. Spring გაზაფხული, summer ზაფხული, autumn შემოდგომა და winter ზამთარი. autumn იწერება ესე autumn. autumn და ასე დაიმახვილეთ. autumn-ი. და არ შეგეშლებათ. ოღონდ ი არ მიაწეროთ ბოლოში. ბოლოში ი მოაკელეთ. autumn, autumn არა. აც უნდა მოაკლო. autumn. დაიმახსოვრეთ, ასე იხუმრეთ სიტყვაზე რაღაცას შეადარეთ, რაღაცასთან ასოციაციები და მერე უფრო დაგამახსოვრებდებათ, თუ აი ეს სიტყვა ყველას ეშლება და ყველას დავიწყდა. Spring ადვილი, აი spring დაწერდა და summer ესეც ადვილი, winter ესეც autumn ყველას ეშლება. North ჩრდილოეთი, south სამხრეთი და დედამიწის ორი მხარე კიდე east და west. east არის აღმოსავლეთ იწერება east აი ასე და west იწერება ასე west western western არის აღმოსავლური არა დასავლური უბრალოდ eastern არის აღმოსავლური და western არის დასავლური northern არის ჩრდილოური southern სამხრეთული Asia აზია რო წერია ხო კონტინენტი ესე იკითხება Asia Antarctica ჩვენ ხო ასე ვამბობთ აქ ინგლისურში იკითხება Antarctica Australia ყველაფერს ამახინჯებენ ასე რა Australia კიდე რა Europe აკლია ხო Europe ასე იკითხება და რა აკლია კიდე აქ აფრიკა აკლია აფრიკა როგორც იწერება ისე იკითხება ხო South America სამხრეთ ამერიკა უბრალოდ იქნება North America ჩაყურებული უნდა თქვა და გავედით შემდეგ გაკვეთილზე რომელსაც ეწოდება B Look at the pictures შეხედე ფოტოებს and match the და მოარგე the sentences below ქვემოთა წინადადებები მოარგეო ამ ფოტოებსო below then listen and შემდეგ მოусმინო და გადაამოწმეო ეს არის ავსტრალია this is Australia and Oceania Islands ოკეანეთის კუნძულები ქვია აი გაბნეული რო არის ფიჯი და რაღაცა ვანუატუ და რაღაც პატარ-პატარა კონტინენტები კი არა და კუნძულები როა ძალიან ლამაზი მერე აქ რაღაცები ხდება ეს უნდა იყოს კოალა კაი this photo shows ეს ფოტო გვაჩვენებს კოალას this the second photo shows Australian Aboriginal people and the boomerang ეს ფოტო არის the first 6 6 okay the said photo shows the schools of the air მესამე ფოტო გვაჩვენებსო ჰაერის სკოლასო და აქ არეულ აქ ტყუილები წერია და უნდა სწორად ჩაალაგო ესე იგი პირველი ფოტო არ გვაჩვენებს ჩვენ კოალას გვაჩვენებს მეხუთე ფოტო the fifth photo shows koalas ასე იტყვი ხო sixth photo shows მეექვსე ფოტო გვაჩვენებს Australian Aboriginal people and the boomerang მერე third photo მესამე ფოტო გვაჩვენებს რას მესამე ფოტო გვაჩვენებს Sydney's Opera Theatre the Sydney Opera House ხო რა არეულათაა და ამაზე ივარჯიშეთ where is Australia where the პირველი ფოტო გვაჩვენებს the first photo shows where Australia აი სად არის ავსტრალია რა აი პირველი ფოტო გვაჩვენებს ამას და მეორე ფოტო გვაჩვენებს second photo shows Children on the beach at Christmas. ბავშვებიო სანაპიროზეო შობა ახალწელის დროს. შობა ახალწელს ასეთი ამინდია იქ.
ჩვენთან რომ იანვარია გაყინული და ხელთათმანებით რო დადიხარ და რო იზამდა კვამლი რომ მოდის პირიდან. Listen again. მოусმინე კიდევ ერთხელ and choose the correct answer. მოусმინე კიდევ ერთხელ და აირჩე სწორი პასუხი. Australia is called down under to up or over. Australia's ეძახიან უნდა დაბლა ქვემოს თუ მაღლა ზემო თუ. The capital of Australia is Canberra. Australia's დედაქალაქი არის Canberra. To Sydney. Sydney to Canberra. Sydney არის დიდი ქალაქი და ლამაზი ქალაქი და Canberra არის დედაქალაქი. Russell goes swimming. Russell დადის საცურაოდ for Christmas. Swimming სწორად თუ skiing. Skiing არის თხილამურებით სრია. რომელზე დადისო Russell-იო? ახალწელსო თუ შობა ახალწელსო მითიო რა ქვია საცურაოდ. Swimming იქნება სწორი. In the school of the air higher სკოლაშიო აქვთო have classes აქვთო გაკვეთილებიო. At home სახლში თუ in a plane თვითმფრინავში. ესე იგი higher სკოლა რა ყოფილა? როცა ავსტრალიიდან ამერიკაში მიფრინავ ან აზიაში ან ევროპაში სადმე ხო ძალიან დიდი ბევრი დრო ჭირდება თვითმფრინავს რო იფრინოს 20 საათი ვითომც არაფერი ისე უნდა რა მეტი კიდე და ამ ხნის განმავლობაში სკოლა აქვს ბავშვებისთვის თვითმფრინავში პატარა ოთახი ალბათ და შევლენ ბავშვები იმეცადინებენ გაკვეთილებს რო არ ჩამორჩენ შეხედე როგორ არის აწყობილი ჩვენ კიდე დისტანციური სწავლა გვეზარება Children on the beach. Yes, with it. A boomerang is an animal. Boomerang არის ცხოველი, არა სწორია. Boomerang is a tool. Boomerang არის ხელსაწყო. ეს იქნება სწორი. და მეექვსე. Aboriginal people are the native people. Aborigeni ხალხი არისო native. Native მკვიდრი. ადგილობრივი, ანუ მკვიდრი. ადგილობრივი იქნება local. The native people native land მშობლიური მიწა და ასე შემდეგ. ანუ მკვიდრი მოსახლეობა არის native people და local არის ადგილობრივი. რო გეკითხებიან where are you from ხო რო გეკითხებიან ვინმე ხო თუ შენ საქართველოში ცხოვრობ და ქართველი სახარ რა ქვია ადგილობრივი მოსახლეობა ხარ ეუბნები I am local ნიშნავს რომ მე ადგილობრივი ვარ I am from Georgia, I am from here, I live in სახში ცხოვრობ და რაღაც არ უნდა. I am local, ეს ნიშნავს რომ ადგილობრივი ვარ, Aboriginal people are the native people და რაღაცა the mountains. თებიაო, ავსტრალიაშიო? არა, ის მთები. Native people, მკვიდრი მოსახლეობა არის აბორიგენებიო და ესეც პირველი გვერდით დავამთავრეთ და მოდი ახლა გადავიდეთ მეორე გვერდზე. Remember დაიმახსოვრეთ, ანუ გახსოვდეთ. This, that, this, those. Es is ისინი, ესენი. This is me, ეს ვარ მე. And that is Sydney behind me. და ეგ არის Sydney ჩემს უკან. Behind me ჩემს უკან. That is Sydney. Sydney. These are kangaroos. ეს არის კენგურუები. And those და ეგერ ისინი are koala bears. არის koala დათვები. ანუ this როცა ეს და is არის those. იქით რო არის უფრო იქით რო. Look at the pictures. შეხედეთ სურათებს. Choose ამოირჩეთ the correct answer. ამოირჩეთ სწორი პასუხი. ეს რა არის ავსტრალიის კონტინენტია კენგურუ ხატი ინდური ანუ ინდოეთის ოკეანე იგულისხმება Indian Ocean და Pacific Ocean წყნარი ოკეანე იქ დიდი როა ესენი ბავშვები უსმენენ რადიოს და მეცადინეობენ აქ დგანან აბორიგენები და მიწაშია ჩარჭობილი ბუმერანგი This is Australia სწორი იქნება this, იმიტომ რომ this მეორე სიტყვა რო წერია, ეგ როცა იქით რაღაცებზე,
this მრავლობითზე როცა ამბობ, ხო? მრავლობითზე როცა ამბობ this და ავსტრალია ხო ერთია რა. Look at these children. შეხედე ამ ბავშვებს. Look at these children. აქ მრავლობითი უნდა, ანუ მეორე. That radio over there is their teacher. ეს რადიო აქ პირველი სიტყვა უნდა. That radio is radio over there ეგერ რომ არის is there არის მათი teacher მასწავლებელი. ეცადინებენ დისტანციურად. These აქაც მრავლობითი არის are Aboriginal people. And those and that boomerangზე ალაპარაკი და მრავლობითია. And that is a boomerang over there. და ეგერ ის არის ბუმერანგი მიწაში ჩარჩობილი. მერე რა, look around, მიმოიხედეთ ირგვლივ the classroom საკლასო ოთახში and make და გააკეთეთ one sentence ანუ შეადგინეთ ერთი წინადადება with each word ყოველი თითოეული სიტყვისგან. This, that, this and those. ესე იგი this and that არის ეს და ის მხოლობითში და this და those არის ესენი და ისენი. ოღონდ ეს არის როცა უსულოებზე გამოითქმება ძირითადად. These people სულიერებზე შეიძლება რა თქმა უნდა. Speaking, those people, ის ხალხი, these people, ეს ხალხი და ასე შემდეგ. Look at the pictures. Look at the pictures. შეხედე ნახატებს. In task B again. ამ ნახატებს შეხედეო B გაკვეთილშიო ისევო. How much do you remember? How much do you remember? რამდენი რამე გახსოვსო? How much? რამდენად ბევრი? Do you remember? გახსოვს? About Australia. ავსტრალიის შესახებ. Pick one picture. აირჩი ერთი სურათი and talk about it. და ისაუბრე იმის შესახებ. Start like this. დაიწყე ასეთნაირად. This is the picture of ეს არის სურათი რისი opera house ისი. Or in this picture you can see a koala bear mother with her own child sitting on a branch of a tree. And here is an Aboriginal man who holds a boomerang and looking up at the birds. And this is a little girl studying in an airplane in an air school. What about you? Answer the questions. Would you like to have conduct a New Year party on the beach? Wow. Would you like to get to go to the school scholarship of the air higher scholarship? Why to go? Why do you think Aboriginal people invented the boomerang? Invented. I invented. You invented. შენ გამოიგონე ინოვაციაც აქედან მოდის სიტყვა. აქედან კი არ მოდის და ინოვაციიდან მოდის ეს სიტყვა უბრალოდ. Invented the boomerang. Do you like the Sydney Opera House? მოგწონსო? Do you like? მოგწონს Sydney's Opera's შენობა? Someone asks you to spend. Someone asks you. ვიღაც გთხოვს to spend გაატარო a year წელიწადი in Sydney. Sydneyში. Will you go? წახვიდოდი? წახვალ? Will you go? Say why. თქვი რატომ? Have you heard of an emu bird? გაგიგონიაო? Have you heard of an emu bird? Emu ჩიტის შესახებ, რომელსაც გვია emu. ორე dark-billed platypus. Or dark-billed platypus. Dark-billed platypus. მეს რაღაც ჩიტია კიდე ასეთი.
if you would like to know more meti about them მათ შესახებ turn the page გადაშალე გვერდი and read და წაიკითხე Carlos project Carlos's projekti on Australian animals ავსტრალიელი ცხოველების შესახებ ეს არის თოვლის ბაბუა surfing-ით რა გაია ესე იგი დავამთავრეთ ჩვენი გაკვეთილი 1 და 3 და 1 და 4 იქნება მე კიდე ალბათ და გავაგზავნებთ და ლაიქეთ გამოიწერეთ არხი დაწერეთ კომენტარებში მხოლოდ მე-6 კლასელებმა დაწერეთ კომენტარებში დიდებმა არაფერი არ დაწეროთ ეს თქვენი გაკვეთილი არ არის და მომავალ შეხვედრამდე YouTube-ზე მოგესალმებით ძვირფასო მე-6 კლასელებო და ვაგრძელებთ ჩვენს მეცადინეობას ინგლისურში წიგნი გვაქვს reading კითხვა აქ ხატია ისა რა ქვია რა ფრინველია ეს რო დარბის ბლაიმი რა არ მახსოვს სირაკლევა აი რატომ უნდა დაარქვა ასეთ კარგ ფრინველს სირაკლევა ეს არის კენგურუ არის ნახტომში ეს არის კოალა ალბათ კოალა იქნება ახლოთან არ ყავს ეს რა იხნის კარტა და ეს არის ეს იქნება ავსტრალიური ძაღლი რომელსაც ქვია დინგო ძაღლის ერთად ოჯახის წარმომადგენელია ტურას გავს მაგრამ დინგოს ეძახიან ეს უნდა იყოს duck-billed platypus რომელი ეს იქნება duck იხნის კარტა duck-billed platypus ეს იქნება კაი გავარჩიოთ ტექსტი Carlos is doing a project Carlos-ი აკეთებს პროექტს on Australian ეს ხო იყო წინა გაკვეთილის ბოლოში but all the photos მაგრამ ყველა სურათი mixed up არის არეულდარეულიო Can you match შეგვიძლია შესაბამისობაში მოიყვანო them to the text text-თან შესაბამისობაში შეგვიძლია მოიყვანო კიო An emu is a bird emu არის ჩიტიო no ფრინველი bird but it can't fly მაგრამ მას არ შეუძლია ფრენა აი ვიზია საუბარი it is very tall ის არის ძალიან მაღალი and big to დიდი it has 3 special toes on its feet ano მას აქვს 3 თითიო მასო ფეხზე სამ თითიანი ფეხი აქვს სანგან თითი კი არ არის სამად გაყოფილი რაღაცა რა ფეხი So it can run ასე რომ მას შეუძლია ირბინოს fast სწრაფად and even swim და კიდევაც შეუძლია ცურვა ამ ხელა რამდენიმე შეიძლება კვერცხს ხდებს ერთი კვერცხი რო შეწვა მთელ კლასს ეყოფა ყველა შეჭამს ანუ პირველი ყოფილა A ასე სირაკლევა strange animal ეს უცნაური ცხოველი strange animal is called a duck-billed platypus is called ანუ ქვია it is a mammal არის ძუძუმწოვარა ცხოველები ყვარიან ძუძუმწოვრები და არიან კიდე ფრინველები და გვაწარმოვლები მაგალითად ცივსისხლიანები ზოოლოგიაში თუ ისწავლეთ თუ გაიარეთ ეს თემა ხო mammal არ ნიშნავს mammals მამალი და დედალი ხარ mammal
You and me, baby, and nothing but mammals. სიმღერა ხო იცით? მამა არის ძუძუმწოვარი. But it has a beak. მაგრამ მას აქვს beak and feet. beak რა არის? ნისკარტი. და and feet. ფეხები. Like a dog. აჰა, ესე იგი ნისკარტი და ფეხებიო იხვისა აქვსო. შეხედე? Like a dog. Do you know, იცი, what it is called in your language? იცი შენს ენაზე ამას რა ქვიაო? In your language შენს ენაზე? What it is called? რას ეძახიანო ამას შენს ენაზე? კი ვიცი ამას ეძახიან იხვნის კარტას. სკოლაში ვისწავლეთ, ნახე არ მყავს. იხვნის კარტა. სად უნდა მენახა ხოლმე იხვნის კარტა? შემდეგი მესამე kangaroos are symbols of Australia. ჩვევაში რომ აქ მაინც ავსტრალიას ვიძახი. კენგურუ არის ავსტრალიის სიმბოლო, ანუ ხო განსაკუთრებული რამე არის ავსტრალიისთვის. ახასიათებელი სხვა ქვეყნებში არ არის. არც აზიაში არ არის, არც აფრიკაში, არც ამერიკაში, არცად არ არის. მარტო იქა. They can't really walk. მათ ნამდვილად არ შეუძლიათ სიარულეო. They only hop around. Hop. ისინი მარტო თახტიანო. They babies. მათი პატარა ბავშვები who are called joys. მათ ეძახიანო ჯოუებსო. Live in they ცხოვრობენო მათი in their mothers მათი დედების pouches. კალათა ხო აქვს იმას კენგურუს ხო აქვს კალათა კი არა და ჩანთაში ცხოვრობს სანამ არ წამოიზრდება და სხვადასხვა კენგურუს ბავშვი რო იბადება არის ძალიან პატარა მატლივით 1 გრამია თუ 2 გრამი ძალიან პატარა იბადება და იზრდება კალათაში. ხო, finish the sentences დაასრულეთ წინადადებები. An emu is a bird, but emu ყოფილა სირაქლემა ფრინველიაო, მაგრამ but koalas are called bears because koalas უძახიან დათვებსო, იმიტომ რომ გავს პატარა დათუნიას, ლამას დათუნიას და მერე კიდე თან კლასობრივად არის კლასიფიკაციის მიხედვით არის დათვისებრთა ოჯახის წარმომადგენელი. ხო, სად ვიყავი? ეს გამოვტოვეთ ხო koalas. Koalas are called bears because უძახიანო დათვებსო, იმიტომ რომ look like teddy bears. გავსო იმას teddy bear არის თოჯინა დათუნია თოჯინა არის teddy bear. But they are not bears. მაგრამ ისინი არ არიან დათვებიო. They live in the trees. ისინი ცხოვრობენ ხეებზეო. And eat leaves. Leaves არის ფოთლები. Leaf არის ფოთოლი და leaves არის ფოთლები. They spend ისინი most of ისინი ატარებენ most of their lives თავიანთი ცხოვრების დიდ ნაწილს sleeping ძილშიო. დათვისასი არ არის სულძინავს. ხო. მეხუთე, ანუ ეს ყოფილა მეოთხე რო უწერი, ეს ყოფილა D, ანუ koala. მეხუთე. They look like dogs. ისინი გვანან ძაღლებს. აი ვიზია საუბარი. But are they dogs? მაგრამ ეს ძაღლებიაო? They don't bark like them. ისინი არ ყეფენო, bark. Dog is barking. ნიშნავს ძაღლი ყებს. Not all his dogs are barking. ეს ნიშნავს ასეთი გამოთქმა არის ამერიკულ ინგლისურში თუ ხო მისი ყველა ძაღლი არ ყებსო, ხო?
not all your dogs are barking რო ეუბნები ადამიანს ესე იგი ცოტა ვერ ახარ დალაგებულიო რა ამას ნიშნავს გამახსენდა უბრალოდ like them not they don't bark like them ანუ ესენიო ძაღლებივით არ ყეფენო they howl they howl ისინი ყმუიან like wolves ისინი ყეფიან ისინი კნავიან გერდა ისინი ყმუიან როგორც მგლები but they are not wolves მაგრამ ისინი არ არიან wolves არა wolves უბრალოდ ასე ამბობენ მე ასე მახსოვს but they are not wolves მაგრამ ისინი არ არიან მგლები they don't like men მათ არ მოსწონთ ადამიანები and they can't be pets და ისინი can't be არ შეიძლება იყვნენ pets ანუ შინაური ცხოველები ანუ მოშინაურება მისი შეუძლებელია როგორც მგლის they are ისინი არიან dingoes and the Australian wild dogs ავსტრალიური გარეული ძაღლები დინგოები dingo აი გადავედი say an emu is a bird but emu არის ფრინველი but it cannot fly მას არ შეუძლია ფრენა koalas are called bears because they look like teddy bears a dark-billed platypus რატო შეიყვანეთ პროგრამაში ეს ცხოველი მაინდა-მაინც რამე ადვილი არ იყო ვინც ეს წიგნში ადგინა იმას ვეკითხები dark-billed platypus is called ეს წინადადება ასე უნდა თქვა dark-billed platypus is called იხმნის კარტა in Georgian იხმნის კარტა უფრო ძნელი სათქმელია იმათთვის ჩვენთვის ეს არის ძნელი სათქმელი უცხოელი როგორც იხმნის კარტა dingoes look like dogs dingo გავსო გამოიყურება როგორც ძაღლი but they are not dogs because they don't bark იმიტომ ისინი არ ყეფენ and they can't be pets ეს ხო გავიარეთ არა kangaroos babies are kangaroos ბავშვებიო რა შვებიანო live in their mother's pouches ცხოვრობენო დედის ჩანთებშიო ჩანთაში უზის მას remember და სამახსოვრებელი რა არის plural of nouns nouns არის არსებითი სახელები plural ნიშნავს მრავლობითი singular არის მხოლობითი და plural არის მრავლობითი bear bears pouch a pouch პატარა საფულესაც ქვია fox dingo pouches foxes dingoes fox არის მელია და ხო baby პატარა ბავშვი babies მერე wolf wolves man ადამიან ეს მგელი და მგლები ხო man არის კაცი ან ადამიანი უფრო კაცზე ითქმება man და მრავლობითია ესე იწერება ორივე ერთნაირად ისმის ორივე ერთნაირად გამოიქმნება მრავლობითში სხვანაირად იწერება man woman ესეც ერთნაირად იწერება და სხვანაირად იწერება და ერთნაირად გამოიქმნის child ბავშვი და children აი დაიმახსოვრეთ children's არასდროს არ თქვათ მრავლობითში children არის უკვე მრავლობითი და არ ემატება foot არის ფეხი და feet არის ფეხები ხო ანუ აქეთ ხარეს ჩამოთვლილი არის ნაცვალ სახელები კი არსებითი სახელები რომლებსაც რომლებიც არის წესიერი არსებითი სახელები ანუ მრავლობითში ემატება ხო და
აი აქ არის ისინი, რომლებიცაც მრავლობაში ს არ ემატება, უბრალოდ სიტყვა თავისუფლად იცვლება რაღაცნაირად. Child, children და ასეთი სიტყვები ცოტა, აი ეს ასეთი სიტყვები, რომელსაც ბოლოში ს არ ემატება, ასეთი არის ცოტა. არაწესიერი. როგორც არაწესიერი ზმნები და ისინი. What is the plural of story? როგორ იქნება მრავლობითში story? Story იქნება stories. Police woman, პოლიციელი ქალი. Police woman მრავლობითში იქნება police woman ისევე ოღონ დაწერის დროს ბოლოში იქნება ასმაგრად. Box მრავლობითში იქნება boxes. Animal, animals. Leaf იქნება leaves. ანუ f-ის მაგრად დაეწერება v-e-s. Tools კბილი მრავლობითში იქნება teas. t-e-th. What is the singular of policeman is singular ისევე იქნება policeman ოღონდ ათი დაიწერება. Watches იქნება watch e და s ჩამოაკლდება. Potatoes კარტოფილები მხოლობითში იქნება ბოლო ორი ასო გამოაკლდება რა potato იქნება. Lives მხოლობითში იქნება life l-i-f-e life და children მხოლობითში იქნება child. აქეთ რა ხდება? Waltzing Matilda, Waltzing Matilda, აი ეს სიმღერა გადავავლე თვალი ახლა მე სანამ ამ ფაილს ჩავთავდი და ეს არის სიმღერა თვალსაჩინო ძალიან კარგი სიმღერა არის აკორდეონზე უკრავენ ხოლმე ბარებში აი ევროპაში და ამერიკაში უფრო ავსტრალიური სიმღერა ყოფილა არ ვიცოდი. Waltzing Matilda is Australia's famous country folk song. Country folk song, folk song ნიშნავს folk ხალხს ნიშნავს, ხალხური სიმღერა არის. Country სოფელს ნიშნავს, ანუ სოფლურ ხალხური სიმღერა არისო, ცნობილი ავსტრალიურიო. Its title მისის სათაური means ნიშნავს to travel რომ იმოგზაურო on foot ფეხით with Matilda Matildati a bag ანუ Matilda ყოფილა ჩანთას ზურგ ჩანთას თუ რაღაცას ქვია ხურჯინი ან რაღაცას ქვია Matilda ანუ მე Matilda მეგონა გოგო ქალი მაგრამ ასე აი აქ წერია რომ on your bag შენს ზურგზე მოკიდებული ხურჯინით. The song tells the story სიმღერა გვიყვებაო ისტორიასო of a worker მუშისო worker არის მუშა who is making tea რომელიც აკეთებს ჩაისო in a camp ბანაკშიო ბანაკი არის და ბანაკტები სადმე when he sees როცა ის ხედავს როცა მან დაინახა a ship არის თხა who comes to the lake რომელიც მოდის to the lake არის ტბა to drink some water რომ დალიოს ცოტა წყალი drink some water he catches the ship is ichers თხას in his Matilda teachers და ნუ ამ ხურჯინით დაიჭირა ჩამოახურა თავზე თუ რა when the ship's owner როცა ship's owner მესაკუთრე ანუ პატრონი owner comes მოდისო with three სამი policemen სამ პოლიციელთან ერთად the worker jumps ხტებაო into the lake ტბაშიო and drowns და იძირებაო you can still hear შენ ისევ შეგიძლია მოისმინო his ghost არის მოჩვენება ჩაიძირა და მოჩვენება დატოვა ghost near the lake ტბის მახლობლადო ისევ შესაძლებელია გაიგონოთო ამ მის მოჩვენების ხმაო და მღერის ამ სიმღერას Waltzing Matilda, Waltzing Matilda. Look at the text of კარგი სახალისო სიმღერაა, უბრალოდ სიმღერაა. ტექსტობრივად ახლა ეს მე-6 კლასელმა ბავშვმა რატო უნდა გარჩოს აზრზე ვერ მოვდივარ, იმდენი ავსტრალიური სიტყვებია შიგნით რაღაცა, აი მოიცამ
There are some words in the song არის ცოტა სიტყვებიო რაღაც სიტყვები ამ სიმღერაშიო that are used რომელიც გამოიყენება only მხოლოდ in Australian English ავსტრალიურ ინგლისურშიო როგორც ამერიკულ ინგლისურში არის რაღაც სიტყვები რომლებიც ამერიკულ ინგლისურშია მარტო არის 1-200 სიტყვა სულ ასეთი ავსტრალიურ ინგლისურშიც არის ესეთი სიტყვებიო Billabong a little lake პატარა ტბა near a river მდინარესთან ახლოს Billy a tin for boiling water tin არის რა ქვია პატარა ჭურჭელია რაღაცა წყლის boiling water ადუღებული წყლისთვის Coolibah tree kind of eucalyptus tree ევკალიპტის ხის ნაირსახეობა არისო რა ევკალიპტები ხო არის გურიაში და აჭარაში jambak sheep ანუ თხას ავსტრალიაში ძალიან jambak squatter არის ფერმერი swogman a man who travels the country looking for work ადამიანი რომელიც მოგზაურობს ქვეყანაში სამუშაოს ძებნაშიო swogman swogman troopers troop საერთოდ ჯარს ნიშნავს მაგრამ troopers ავსტრალიაში ყოფილა policemen trooper tucker bag a bag for carrying food tucker bag ყოფილა bag ჩანთა for carrying რომ ატარო food საჭმელი ანუ სურსათის გადასატანი საბარგული კი არ და ეს ჩანთა თუ რა ვიცი ხურჯინი რა ხო და ეს ტექსტი Once a jolly swogman camped by a billabong under the shade of a coolibah tree and he sang as he watched and waited till his billy boiled who'll come a waltzing Matilda with me მოკლედ ეს ტექსტი გარჩევა მე თქვენ არ გირჩევთ ვთხარით მასწავლებელს რომ აუ მასწავლებელს შემეზარა სწავლა აი მოიმიზეზეთ არ ვიყავი სახში დენი არ მქონდა რამე და თქვენ არ მისწავლიათ აი ეს ახლა მოსწავლემ როგორ უნდა გაარჩიოს ხო ჯერ ერთი მოსაწყენია მეორე ბოდიალა ტექსტია ერთი სიტყვით თუ კი ძალიან გინდათ და დაწერეთ კომენტარებში და ამ სიმღერის ტექსტს გაგირჩევთ უფრო კარგად მაგრამ მე მგონი გამოვტოვოთ ჯობია რა აი მე-6 კლასელი ბავშვებისთვის უფრო კარგ რამეს მოვძებნილი მაგალითად ირლანდიური ხალხური სიმღერა შეიძლება და Molly Malone ძალიან მაგარი სიმღერა იმას ჩავსვამდი რატომ უნდა გაარჩვა Waltzing Matilda გადავედით მოკლედ გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე გვერდი დაალაიქეთ და ეს რა ქვია არხი გამოიწერეთ და გამომიგზავნეთ ფოტოსურათები გაკვეთილების თორე მითავდება უკვე ცოტა დამრჩა მოგესალმებით მეგობრებო მე-6 კლასელო ბავშვებო ეს ვიდეო თქვენთვის არის გაკეთებული და ეს არის unity პირველი და გაკვეთილი 1.4 school mix სკოლის mix არის შერეული კრებული თუ რა ვიცი რა არის მიქსერი არის რაღაცებს რო ჩაყრიდა რომ აურევს ერთმანეთში mix word spot სიტყვების ადგილი which school რომელი სკოლა subjects რომელი სკოლის საგანი do you have this year რომელი სკოლის საგანი გაქვთ წელსო რომელი დაგემატათ გეოგრაფია Italian იტალიური ენა Russian რუსული ენა გერმანული ენა art
art ზოგადად ხელოვნებას ნიშნავს, მაგრამ უფრო გამოიყენება ცალკეულად როგორც ხატვა. Artist მაგალითად ინგლისურად ნიშნავს მხატვარს. Painter is მხატვარი. Science არის მეცნიერება, science. English, ინგლისური, RE. ეს როცა ასე დიდი ასოებით წერია, capital letters, უნდა მოიკითხო არ უნდა დგა re. Re შეიძლება იყოს ნოტა do re mi. RE არის religious education, რელიგიური განათლება, ანუ სასულიერო. History, ისტორია. Math, mathematica, math. Spanish, ესპანური. French, ფრანგული. Music, მუსიკა. PE, physical education, ფიზიკური აღზრდა. ანუ ფიზკულტურა. გაკვეთილები B. Where can you hear these sentences? Სად გესმით ეს წინადადებები? Match them with the school subjects. მოარგეთ ისინი სასკოლო შეუსაბამეთ ისინი სასკოლო საგნებს, school subjects. პირველი music, მეორე history, მეორე geography, physical education and science. The capital of the USA is Washington. Amerikis დედაქალაქი არის Washington. USA ნიშნავს in the United States of America. ამერიკის შეერთებული შტატები. Capital ნიშნავს დედაქალაქი. Capital of the USA is Washington. ამერიკის დედაქალაქი არის Washington. ეს რა ყოფილა? მუსიკა? თუ ისა geography, yes. Pass the ball, გადაეცი ბურთი, and run back. და გამოიქეცი უკან. ეს რა ყოფილა? ეს ყოფილა ფიზიკური აღზრდა PE. In the Stone Age, ქვის ხანაში, stone არის ქვა, age არის დროის მონაკვეთი, Stone Age. ქვის ხანაში people lived, ხალხი ცხოვრობდა in caves, გამოქვაბულებში, cave, გამოქვაბული. ეს რა ყოფილა? ეს ყოფილა ისტორია, history. Mozart was a great დიდი composer. ანუ მუსიკას ვინც ხსავდა. A whale is not a fish. ზვიგენი კი არა და ისა დიდი როა. ვეშაპი is not a fish. ვეშაპი არ არის თევზი. But a mammal. არისო ძუძუმწოვარიო. ანუ თევზებისგან განსხვავდება ბიოლოგიური აგებულობით. უფრო ადამიანს უფრო გავს ვეშაპი და დელფინი და კიდე რომელი, არ ვიცი. Where can you hear? ეს ხო ვნახეთ უკვე, ეს გავიარეთ. Reading, კითხვა. Read these pieces of text. წაიკითხეს ეს ტექსტის ნაწყვეტებიო, pieces of text, pieces ნაწყვეტები from different სხვადასხვა textbooks. სხვადასხვა textbook-ებიდან, ტექსტის წიგნებიდან და what subjects, რომელ საგანს are they from? რომელი საგნებიდან არისო ისინიო? ზვიგენი, ამას ქვია ზვიგენი. Sharks are the best hunters. ზვიგენებიო არიანო best საუკეთესო hunters, მონადირეები. In the sea, ზღვაში. They are very big, ისინი არიან ძალიან დიდები. Some are 8 meters long. ზოგიერთი არისო 8 მეტრის სიგრძისო. They teeth, მათი კბილები are very sharp, არის ძალიან მახვილი, sharp blade, sharp არის მახვილი. But you don't have to be afraid.
მაგრამ შენ არ უნდა გეშინოდეს. You don't have to be შენ არ უნდა იყო afraid შეშინებული. But მაგრამ ნუ გეშინია, ნუ შეშინდებიო რა. People are not their favorite food. People ხალხიო are not არ არიანო their favorite მათი საყვარელი food საჭმელი. მათი საყვარელი საჭმელი ადამიანი არ არის. They eat ისინი ჭამენ და რა უნდა გამოვიცნოთ აქ რას ჭამენ ზვიგენები. Fish თევზებს. თევზი ინგლისურში როგორც მხოლობითი არის fish და როგორც მრავლობითი არის ისევე როგორც მხოლობითი. ანუ fish-ის არ ამბობენ. ამბობენ fish შეიძლება იყოს ერთი, fish ისევე შეიძლება იყოს ბევრი, ესეც არაწესიერი არსებითი სახელია, რომელიც მრავლობითში ისე გამოითქმის როგორც მხოლობითში. მესამე გავარჩიოთ. Is the most popular sport in the world. ეს რა სპორტია ეს? ბავშვები რაღაც თამაშობენ და მე როგორ გავიგოხე ეს რა სპორტია? Football. ფეხბურთი ალბათ ხო? Football is the most popular sport in the world. ფეხბურთი არისო most popular, ყველაზე პოპულარი სპორტი in the world, მთელ მსოფლიოში. Teams, გუნდები, consist შედგებიან of 11 players, 11 მოთამაშისგანო, 11 and play და თამაშობენ against other teams. Against ნიშნავს წინააღმდეგ. Other teams სხვა გუნდების წინააღმდეგო თამაშობენ in the league, თავიანთ ლიგაშიო. ლიგებად არის დაყოფილი გუნდები. To win, რომ მოიგო, you have to score და მრავალწერტილია. You have to score the goal. შენ უნდა გაიტანო გოლიო. Score. Score საერთოდ ნიშნავს შენ უნდა ჩაგერიცხოს გოლიო, ანუ და გააგროვო გოლიო, რა ვიცი. Score the goal, ასეთი გამოთქმა, გოლი უნდა გაიტანო რა. ანუ ეს რა ყოფილა football. შემდეგი გლობუსი ეს ჰანტერები ნახეთ უკვე. მონალიზა. მეორე. Egyptian. მოდი გლობუსიდან დავიწყოთ. Globus are big seas. The Earth has got 3 oceans. Oceans, ოკეანეები, are big seas. არისო დიდი ზღვებიო. ოკეანე არისო დიდი ზღვაო? ოკეანე უფრო სხვა რაღაცაა. ოკეანე რამდენიმე კონტინენტზე როა მოდებული და იქიდან აქიდან, დიდი და იყოს ოკეანე ძალიან, ხო, სწორია რა. ოკეანე არის დიდი ზღვა. Earth has got 3 oceans. დედამიწას აქვსო 3 ოკეანეო, მეტი არა? არწმუნებული ხარო 3-ა? They are the ესენი არისო Indian Ocean, ინდოეთის ოკეანეო, რომელიც აფრიკასა და აზიასა და ავსტრალიას შორის არის. The Atlantic Ocean, რომელიც ევროპასა და ამერიკას შორის არის. And the Pacific Ocean. და წყნარი ოკეანე. There are 7 continents. არისო 7 კონტინენტიო. ესენიაო და უნდა ჩამოვთვალოთ, მაგრამ მე მახსოვს რომ კიდე იყო ერთი ოკეანე, ეს იყო ჩრდილოეთ ყინულოვანი ოკეანე. მაგრამ ალბათ ახლა აღარ ითვლება ოკეანეთ. გაქრა? ჩემ დროს იყო. They are ესენი არისო There are 7 continents. 7 ოკეანე, 7 კონტინენტი როგორ ჩამოვთვალოთ. Asia, Europe, Africa, Australia, Antarctica, Northern America and Southern America. You can see Egyptian.
Egyptian, Egyptian, Egyptელი ასე იკითხება. Egyptian, მამის. მამი არის მუმია. მუმიები რო არის განხმარი იმაში, პირამიდებში თუ სადღაც. აქ მრავალწერტილი ჯერ ვერ მივხვდი რა უნდა ჩავსვათ. You can see Egyptian mummies. When important man or woman died, როდესაც მნიშვნელოვანი კაცი ან ქალი დაიკვდებოდა, ანუ ეს იყო ფარაონი ან მეფეები რა. They families მათი ოჯახები prepared ამზადებდნენ their bodies მათ სხეულებსო and buried them in და buried them მარხავდნენ მათ in sarcophagებში. აქ მეორე ბოლოს თქო გამოვიცანეთ და პირველი არ ვიცი რა უნდა ჩავდგა. On the picture you can see Egyptian mummies. And in the museum and რა ვიცი სად არ ვიცი. Mona Lisa is now in the Louvre Museum in Paris. In Paris. Parisში ლუვრის მუზეუმშიო არის Mona Lisa ჯოგონდა. აქაც რა უნდა ჩავსვა არ ვიცი. Museum in Paris. She attracts izidავს a lot of tourists, ბევრ tourists who try რომლებიც ცდილობენ to find out გამოიცნონ the mystery ნიშნავს საიდუმლოება, რაღაცა იდუმალება of her smile, მისი ღიმილის. ესენი ცნობილი ამ ჯოკონდას ღიმილი, რომ რაღაცნაირად იღიმება და ყველა ცდილობს გამოიცნოს რატო იღიმება და რა შინაარსიდებს ამ ღიმილში. This famous picture, ეს ცნობილი ნახატი, was painted by იქნა დახატული ვის მიერ? დახატა ვინ? Leonardo da Vinci. ანუ Leonardo da Vinci ორი ადამიანი არ არის. ასე ქვია, Leonardo სახელია და Da Vinci არის გვარი. Mona Lisa ჯოკონდა არ არის მონა. არ არის მონა. დიდგვაროვანი ქალბატონია. უბრალოდ ასე ქვია Mona Lisa. მე რომ პატარა ვიყავი კი არა ყველას ეგონა ალბათ თავიდან. Mona Lisa ჯოკონდა რო გაიგონებდი, მონა იყო, Lisa ერქვა და ჯოკონდა იყო გვარი. You can see Egyptian mummies ეს ხო წავიგითხეთ. ესეც წავიგითხეთ და რა დაგვრჩა? არაფერი დაგვრჩა. პირველი გვერდი დავამთავრე. Can you write the beginning or the end of one of these texts? შეგიძლია დაწერო დასაწყისი ან დაბოლოება ამ ტექსტის. ვერ გამოვიცანით ერთი მარტო. აი ხუთიანის პირველი სიტყვა რა არის ეს ვერ გამოვიცანით და დანარჩენი ყველაფერი გამოვიცანით. მაგრები ვართ მაინც. Have to do, don't have to do, expressing obligation and no obligation. Expressing ნიშნავს გამოხატვა, obligation არის ვალდებულება და no obligation რო არავალდებულება, ანუ ვალდებულების საპირისპირო სიტყვა. Have to, don't have to. In football, to win, you have to score a goal. In football, ფეხბურთში რომ გაიმარჯვო, you have to score a goal. შენ უნდა გაიტანო გოლიო. დააგროვო გოლები, ან რა ვიცი, რას ნიშნავს. Score ანგარიშსაც ხო ნიშნავს. You have to სწორად წერია ხარ გასერჩი. You, we, they, ანუ ნაცვალსახელები ჩამოვა. They have to learn a lot. მათ უნდა ისწავლონ ბევრი. We have to learn a lot, სწორია. როცა მესამე პირში არის, მხოლობითი რიცხვის მესამე პირში, have-ზმნა იცვლება და ხდება has. He has to learn a lot, she has to learn a lot და it has to learn a lot. You don't have to be afraid. ნიშნა, უკვე ეს no obligation არის. Have to და don't have to. მიანიშნებს არავალდებულებას. You don't have to do it. შენ არ უნდა გააკეთო ეს, ან
She does not have to do it. She does not have to do it. Oh, she does not have to do it. Oh, man ეს არ უნდა გააკეთოს. ხო რა. გავერკვეთ ამაში. წავედით. შემდეგ be careful. ფრთხილად იყავიო, რა ხდება? You have to say. რა. რაღაც არეულია. აჰა, უნდა გავასწოროთ. You used to have to say. You used to have to say. ისე და გადავაადგილოთ შავად რო წერია მუქად have to ეს სიტყვები უნდა შეუნაცვლო ერთმანეთს და გამოვა you used to have to say შენ ამბობდი ხოლმე that something რომ რაღაც is your obligation რომ რაღაც არის შენი ვალდებულება it means ეს ნიშნავს you don't have a choice რა წრიფინავს აღარ იწრიფინავს ეს ნიშნავს რომ you don't have a choice შენ არ გაქვს არჩევანი I don't have a choice, you don't have a choice. ნიშნავს არჩევანი რო არ აქვს. You have to follow the rules. შენ უნდა დაიცვა კანონები, შენ უნდა დაიცვა წესები, rules of the game. ან თამაშის წესები. You have to follow the rules. შენ უნდა დაიცვა კანონები. Have to is similar to must. აჰა. Have to ეს არის მსგავსი იმისა რომ must. ანუ ზნებია რა ეს და have to პრინციპში იგივეა რაც must I must go მე უნდა წავიდე I have to go მე უნდა წავიდე ორივე ერთად იგივეა რაღაცა similar ნიშნავს რომ მსგავსიაო და რაღაც სხვაობა იქნება აბა არ იქნება You don't have to do it means it's not necessary You don't have to do it ეს ნიშნავს რომ it is not necessary ეს არ არისო აუცილებელია. You can do it. შენ შეგიძლია ეს გააკეთო, but მაგრამ you don't have to. მაგრამ შენ არ უნდა გააკეთო. It's up to you. ეს შენი გადასაწყვეტია. ანუ you don't have to do it. ნიშნავს რომ გირჩევენ, არ გინდა რა. არ გინდა რა. You must not do it. შენ არ უნდა გააკეთო. აჰა, აქ უკვე სხვაობა არის, გამორკვეულია სხვაობაში, ხედე? You don't have to do it, რო გეუბნებიან. ესე იგი ნიშნავს, რომ ნუ იზამ მაგასო და you must not do it, ნიშნავს არ უნდა ქნა შენ მაგიო. ნუ შვებიო რა, has a different meaning, აქვს სხვა მნიშვნელობა. It means, ეს ნიშნავს, it is against the rules, ეს არის კანონსაწინააღმდეგო მოქმედება. Or that it is bad for you, ან ის რომ ეს შენთვის ცუდია. Aha, გავერკვიეთ რა ყოფილა? სხვაობა, must I have to შორიშა, must go, you must go. I have to go. That's me. წავიდე, I must go. What school subjects is Anna talking about? What school subjects? რომელ სასკოლო საგნებზეო საუბრობსო ანაო? I have to take my watercolors and crayons with me. ეს ხატვა აუცილებლად, იმიტომ watercolors არის, water არის წყალი და colors არის ფერები, წყალფერები. Watercolors ნიშნავს აკვარელი. ვისაც დაგიხატიათ ხოლმე ის რაღაცა საღებავი რო არის წყალსო დაასხამ აურევ და მე ხატავ. Crayons არის სანთლებივით არის პატარა ესეთი რაღაც ფერადი პანკრებია ცვილის პანკრებს უძახიან crayons I have to read about the North and South Pole მე უნდა წავიკითხო ჩრდილოეთ და სამხრეთ პოლუსის შესახებ პოლუსი არის ზევით რო არის წერტილი დედამიწის გლობუსზე პოლუსების ეს გეოგრაფია geography I have to take my trainers to school I have to take my trainers to school. მე უნდა წავიღო ჩემი კეტები სკოლაშიო. ფიზკულტურა. I have to learn about ancient Rome. მე უნდა ვისწავლო ანტიკური რომის შესახებო. I have to listen to Mozart. მე უნდა მოусმინო Mozart-ს. პამ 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 ბარარამ პამ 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 ბარარამ. ეს არის? ეს Mozart-ია? თუ ვინა?
I have to practice geometry. მე უნდა ვივარჯიშო გეომეტრიაში. I have to read about koalas. მე უნდა წავითო კოალების შესახებო. აჰა. Speaking არის საუბარი. ვილაპარაკოთ. Work in pairs. ისაუბრეთ წყვილებად დაიყავით და ისაუბრეთ. Think about what you have to or don't have to do at school and at home. Think about what you have to or don't have to. Იფიქრეთ. Think about. ფიქრეთ იმის შესახებ, ის გაკეთება შეიძლება და არის გაკეთება არ შეიძლება სკოლაში და სახლში. This week at school, am კვირას სკოლაში. I do English homework. Study history. Study mathematics. Learn a poem by heart. ახალი სიტყვა გაიჩიტა. By heart. Learn. სწავლობ პოემას, ანუ პოემა არის ლექსი. By heart. ჩვენ ქართულში ხო ლექსი არის, პატარა ლექსი, პოემა არის დიდი პოემა. აქ პოემა ინგლისურში პოემა არის პოემა, ანუ პოემა ნიშნავს ლექს. Learn a poem by heart. By heart. Heart ხო არის გული. გულით, ანუ ნიშნავს დაზეპირებას, ზეპირად რო იცი რაღაცა ნიშნავს learn by I know it by heart ნიშნავს ზეპირად ვიცი. Practice English words. ვიფრაქტისოთ, ვივარჯიშოთ ინგლისურის სიტყვებში. Do a project, გავაკეთოთ პროექტი, draw, ხატვა, go to training, სავარჯიშო წასვლა, read a book for school, სკოლო წიგნის წაკითხვა. This week at home. ამ კვირას სახლში. Makes the table, გავაკეთო მაგიდა. Help with dinner. დავეხმარო სადილის მომზადებაში. Makes the table. ალბათ სუფრის გაწყობაა. Help with the dishes. დავეხმარო თეფშებთან დაკავშირებით. Call my grandparents. დაუძახო ჩემს grandparents ნიშნავს დიდი მშობლები, ანუ ბებია და ბაბუა. Tidy up the room. Tied up the room. Tidy up the room. როგორ იქნება სწორად ის არ ვიცი. Tied up the room, მე მგონი ესეა. მოაწესრიგო ოთახი. Take out the rubbish. Look after my pet. Take out the rubbish. გავიტანო rubbish. არის ნაგავი? Garbage არის ნაგავი და rubbish-იც ნაგავი იქნება, ბა. ხო, გავიტანო გარეთ ნარჩენები rubbish. Look after my pet. მოვუარო ჩემს შინაურ ცხოველს. Go to bed early. წავიდე დასაწყინებლად early. Early ნიშნავს ადრე. Tell your partner what you have to do. Tell your partner მოუყევი შენს პარტნიორსო what you have to do. რა უნდა გააკეთოს this week. ამ კვირასო. Take turns to ask. Take turns რიგრიგობითო to ask each other. კითხეთ ერთმანეთს about your obligations. თქვენი მოვალეობების შესახებ. I have to study history. მე უნდა ვისწავლო ისტორია. Do you have to study history? შენ უნდა ისწავლო ისტორია? No, I don't. არა, მე არა. I have to study math. მე უნდა ვისწავლო მათემატიკა. Do you have to tidy up your room? Tied up your room. უნდა მოაწესრიგო შენი ოთახი? კი, yes, I have to. Of course. ესეც შემდეგი გაკვეთილი გავიარეთ 1 და 4 school mix და მომავალ შეხვედრამდე მოკლედ დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და კიდე იქნება ბევრი გაკვეთილები, ძალიან ბევრი გაკვეთილები გელოდებათ წინ. მე-6 კლასი ჯერ ძალიან შორს არის სკოლის დამთავრებამდე. მე ვიქნები თქვენი online მასწავლებელი. Goodbye my friends, goodbye. დავაჭიროთ stop. საღამომშვიდობის მე-6 კლასელებო, ვაგრძელებთ თქვენი ინგლისურის წიგნის გარჩევას. ესე იგი, H. Where do these sentences go? საიდან მოდის თქვენი მე-20 გვერდია ეს წიგნის. Where do these sentences go? სად მიდიან ეს წინადადებები? Match 1 2 3 to ABC. ანუ შეუსაბამე პირველი და მეორე მესამე A-ის და
then listen and check. შემდეგ მოусმინეთ და შემოწმოთ. I'm sorry I'm late. I'm sorry I'm late. ანუ ეს არის შემოკლებული. I am. რომ უნდა თქვა, სწორად შემოკლებული არის I'm sorry და უფრო შემოკლებად და I'm sorry I'm late. ესე რაც შეიძლება აპატარავებენ რა სიტყვებს და გამოთქმებს. I'm sorry I'm late. მე ვწუხარ I'm late. მე დავაგვიანე. ბოდიში რომ დავაგვიანეო რა. Nice to meet you. ინგლისურში სკოლაში რო ვსწავლობდით, უპირველად ეს გვასწავლეს. ყველა აგვიანებდა უნდა გეთქვა I'm sorry I'm late. May I come in? მასწავლებელი გვეუბნებოდა come in and take your seat. Nice to meet you. Nice to meet you. სასიამოვნოა შენი გაცნობა. Nice to meet you too. პასუხობ. Excuse me. ბოდიში, ანუ მაპატია. May I შეიძლება მე ask a question. დავსვა შეკითხვა. კი ბატონო. This is Russell. Our new people. ეს არის რასელი ჩვენი ახალი მოსწავლე. Nice to meet you, Russell. სასიამოვნოა შენი გაცნობა, Russell. ეს ყოფილა Russell. ავსტრალიელი მსახიობი ბავშვი. Russell is from Australia. You know, Russell ავსტრალიიდანაა. You know, ბოლოში რო ემატება ეს ნიშნავს, იცი Russell ავსტრალიიდანაა, აი ასეთ რამეს ამბობს. Really? მართლა? Welcome to our school. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩვენს სკოლაში. ეს რა არის? კი ბატონო. სადღა? Welcome to our school. ესე იგი, welcome ერთი სიტყვა ინგლისურად, ორი სიტყვა არის ერთმანეთს შეწებებული. Well, კარგი და come მოსვლა. Welcome, მაგრამ ქართულად ეს ითარგმნება ასე, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება. ანუ 4 სიტყვა ეს ქართულში. ანუ უბრალოდ სხვანაირად ვერ იტყვი რა, ასიზა. Welcome. კიდე ეს სიტყვა გამოიყენება როდესაც გეუბნებიან მადლობა, შენ პასუხობ you are welcome. You are welcome. ასეთი არის. ესეც წესია. Good morning teacher. დილა მშვიდობის მასწავლებელო. Good ნიშნავს კარგი, morning არის დილა. კარგი დილა მასწავლებელო, ასე ამბობენ იქ. It's okay, this is time. It's okay this time. It's okay ნიშნავს კარგი, არა უშავს. This time, ამჯერად. But don't be late again. But, მაგრამ, don't be ნუ იქნები late გვიან again კიდევ. ანუ მეტჯერ აღარ დაიგვიანო. Thank you teacher. მადლობა მასწავლებელო. You're welcome. პასუხობს. You're welcome. What does emu mean? emu რას ნიშნავსო? იმას ავსტრალიელს ეკითხებიან, თუ ვის ეკითხებიან? It's a bird. ეს არის ჩიტი კი არა, ფრინველი. It's a bird. It lives in Australia. ის ცხოვრობს ავსტრალიაში. Go ahead. Go ahead. So, როეუბნება, may I ask you a question? თუ რა დატოეუბნება. ხო, რა ვიცი, როგორ არის? თქვენ გარი, go ahead, მიდი. აბა ჰე. ანუ როეუბნები, კითხვა შეიძლება კითხვა დაგისვაო, პასუხობ, go ahead, აბა მიდი. Choose a dialogue, აირჩიე დიალოგიო, and act და იმოქმედეთ, act it out და გაითამაშეთო with a partner და გაითამაშებ თანაშემწესთან ერთად თუ თანმხლებთან ერთად. ხო, აი partner ქართულად ყოფილა თანმხლები, ახლა გამახსენე. მეც ვსწავლობ თქვენთან ერთად. Copy these dialogues, დააკოპირეთ ეს dialogue in your notebook, ჩვენ როელებში და in the right order, მოწესრიგებულად. Listen and check, მოусმინეთ და შეამოწმოთ, act it out. Act out the dialogues, გაითამაშე dialogue with a partner. Dialogue 1, dialogue ნომერი პირველი და dialogue 2, ამ გვერდზე მეტი არაფერი არ არის, კი არა რაღაცები. Hello, is this Mrs.
კრნეისკი ვაიმე რა გვარია ეს ვინ შეადგინა ეს წიგნი რატო ჩასვა ეს თქო რამე ლამაზი გვარი ვერ ჩასვეს hello is this is ეს ნაროცა დასაწყისში არის უკვე ეს არის კითხვითი წინადადება ბოლოში კითხვის ნიშანია interrogative sentence is this ეს არის ეს Mrs. კრნეისკის კლასი ეს ქალბატონ კრნეისკის კლასიაო oi of course რა თქმა უნდა come in შემოდი you can შენ შეგიძლია sit დაჯდე right here პირდაპირ აი აქვე აქვე შეგიძლია დაჯდე right here ნიშნავს აქ და right here აი აქვე ეგრევე უფრო კონკრეტულ ადგილზე მიუთითებს სადღაც ახლოს right here right there აი ეგრე ეს ნუ რა yes it is და yes it is ნიშნავს დიახ ეს არის ანუ კი ეს and who are you და შენ ვინ ხარ and და ვინ ხარ შენ and who are you I am Tom or Tommy a new pupil ახალი მოსწავლე may I come in შეიძლება შემოვიდე thank you thank you th გამოითქება ენის ქვედა ტუჩზე დადები და thank you you're welcome პასუხობს dialogue number 2 I'm Anna Anna რა ვიცი Anna nice to meet you საესიამოვნოა თქვენი გაცნობა Tom hello I'm Tom what's your name რა ქვია შენ ეს ვიცით უკვე nice to meet you too ჩემთვისაც საესიამოვნოა თქვენი გაცნობა Anna ეს ხო ვიცით ეს ყველაფერი ეს უკვე წინა გაკვეთილებში გავარჩიეთ მსგავსი რაღაცები every day რატო უნდა წეროს სხვადასხვა გვერდზე ერთი და იგივე მასალა everyday English ყოველდღიური ინგლისური may for polite requests may ნიშნავს ნებართვის თხოვნას may I ask a question შეიძლება დაგისვათ შეკითხვა miss ქალბატონო may I go out შეიძლება გავიდე გარეთ when we want to be როცა ჩვენ გვინდა ვიყოთ very polite ძალიან ზრდილობიანი instead of იმის ნაცვლად რომ ვთქვათ can I ანუ can I is ნაცვლად ვამბობთ we say may I აჰა ესე იგი რა სხვაობა can I როცა ვამბობთ ნიშნავს შეიძლება შემიძლია გავიდე მაგრამ may I უფრო ნიშნავს მაქვს ნება რომ მაძლევთ ნებას რომ გავიდე და რაღაც ასეთი ცოტა განსხვავებაა შინაარსებრივად და უფრო როცა ამბობ may I უფრო ზრდილობიანი გამოდიხარ change can I into may I can I borrow your pencil შეხედე ოდესაც ადამიანს ეუბნები can I borrow ნიშნავს ვითხოვნო ვინათხოვრო შეიძლება your pencil ფანქარი შეიძლება შენი ფანქარი ვინათხოვრო can I არ უნდა თქვა იმიტომ რომ can რაც რაღაცის გაკეთება შეგიძლია ფიზიკურად და აქ უნდა თქვა may I იმიტომ რომ შენ მისგან ითხოვ ნებართვას may I borrow your pencil can I say something აქ უკვე შეიძლება can I say something თქვა იმიტომ რომ შენ მისგან მას ეკითხები რომ მე შეიძლება მე შემიძლია რამე ვთქვა ამ მომენტში ანუ მაქვს მე იმის უნარი რომ მე ეს ვთქვა რაღაც ასეთი can I read the homework can I read the homework ნუ სიტუაციას გააჩნია შეიძლება may I read the homework შეიძლება წავიკითხო საშინაო დავალება მასწავლებლებს ეკითხები რა თქმა უნდა თქვა may I რომ მასწავლებელისგან ითხოვ ნებართვას Can I use a pencil in the test? აქ უკვე უნდა თქვა აქ ორივე შეიძლება can I ორივე შეიძლება Can I turn on these lights? May I შეიძლება გამორთო turn on ჩართვას ნიშნავს turn out ნიშნავს გამორთვას
შეიძლება ჩავრთო შუქებიო? May I turn on the lights? ნუ აქ დავალება თუ ამას მოითხოვს თქვენ ყველგან შეგიძლიათ შეცვალოთ can I-ს მაგრამ დაწეროთ may I რა პრობლემა, მაგრამ ზოგიერთ შემთხვევაში can I-ს რო თქვა, ეგეც არ არის შეცდომა. Can I borrow your dictionary? May I არა, რა თქმა უნდა, როცა ვინმეს რამეს თხოვ, ყოველთვის უნდა უთხრა may I. და როცა შენ შესაძლებლობაზეა ლაპარაკი, რომ შენ შეგიძლია თუ არა ეს, შეიძლება თქვა can I. Can I help you? შემიძლია მე დაგეხმარო, მაქვს მე ამის შესაძლებლობა დაგეხმარო, იმას კი არა ეკითხები შენ მაძლევ მე მაგის უფლებას დაგეხმარო თუ არა. Can I help you? და ასე შემდეგ. ნუ ასეთ რაღაცებს როცა ინგლისური ენის საუბრის პრაქტიკა მეტი გაქვთ, უფრო კარგად ამუღამებთ. Learning to learn. Dictionaries are fun. Dictionaries are fun. ნიშნავს ლექსიკონების გამოყენება არის გასართობი, fun. But learning to learn, სწავლის სწავლა. ეს ვერ გავიკერა რაღაც რას ნიშნავს. Dictionary. და უწერია ფრჩხილებში როგორ უნდა ამოიკითხო ეს სიტყვა. Dictionary. ანუ ეს მიკლაკნილი რას რო არის, ეს არის Dictionary. A book წიგნი that lists the words რომელშიც ჩამოთვლილია list არის ჩამონათვალი რაღაცის the words სიტყვების of a language რომელიმე ენისა in alphabetical order ანბანურ თანმიმდევრობით and gives დაიძლევა their meaning დაიძლევა მათ განმარტებებს მნიშვნელობებს or tells you ან მოგითხრობთ what they რა ისინი mean rast ნიშნავენ ისინი mean in a different სხვადასხვა languages ენებში სხვადასხვა ენებში what do you think რას ფიქრობთ are these sentences არის ეს წინადადებები true მართალი or false ტყუილი read the text and find out წაიკითხეთ ტექსტი და გარკვიეთო dictionaries tell you the meaning of a word. ლექსიკონები მოგითხრობენ სიტყვის მნიშვნელობას. Dictionaries can't help you with grammar. ლექსიკონი ვერ დაგეხმარებაო გრამატიკაშიო. The strange symbols, უცნაური სიმბოლოები in the dictionary ლექსიკონში are there for fun. უცნაური სიმბოლოები ლექსიკონში არის გასართობა თუ არა for fun. ეს წინადადება ტყუილია. მეთქი რატო უნდა იყოს გასართობა ლექსიკონში რაღაცე. ანუ ეს იქნება false. აქამდე ყველაფერი ის იყო რა ქვია. მართალი და მესამეა ტყუილი. There are many types of dictionaries. ბევრი სხვადასხვანაირი ლექსიკონი არსებობს, რა თქმა უნდა, არსებობს განმარტებითი ლექსიკონი, არსებობს უცხოენების ლექსიკონი. განმარტებითი ლექსიკონში სიტყვა განმარტება იმავე ენაზე, რომელზეც წერია და უცხოენაზე და სხვა ენაზე. The words in a dictionary are in alphabetical order. რა თქმა უნდა, ლექსიკონში ყოველთვის ანბანურ თანმიმდევრობით არის სიტყვები, იმიტომ რომ ადვილად მიაგნო alphabetical ესეც სიმართლე ანუ მესამეა მარტო ტყუილი დანარჩენი სიმართლეა ყველაფერი აქ არაფერს არ გვატყუებს ჩვენი მთავრობა Dictionaries tell you the meanings of the words in your language or in English ამას არ გადავთარგმნი ეს უკვე უნდა მიხვდეთ In a dictionary you can see strange აი როგორ იკითხება strange წერია იმაში ტრანსკრიფცია ქვია ამას სიტყვის სწორი წაკითხვა strange symbols what do they mean they tell you how to say ისინი გეუბნებიან როგორ უნდა თქვა ან ალტერნატიული სიტყვა pronouns
სიტყვა pronunciation ნიშნავს გამოთქმა სიტყვის. What's the correct pronunciation of this word? აი დაუწერ მაგალითად ვინმეს რამე სიტყვას ფურცელზე და ეტყვი tell me the correct pronunciation of this word. მითხარი სწორად როგორ გამოთქვა ეს სიტყვა. Oh, the word. There are many types. არსებობს ბევრი ტიპები of dictionaries. Some are books and some are electronic. ზოგიერთი არის წიგნი და ზოგიერთი არის ელექტრონული. მაგალითად Google's Translate და უამრავი ლექსიკონი არსებობს ინტერნეტში. Which means რაც ნიშნავს რომ you need a computer. შენ გჭირდება კომპიუტერი to use them რომ გამოიყენო ისინი. They can be on a CD. ისინი შეიძლება იყოს compact disk-ზე or online on internet. There are also picture dictionaries. არსებობს ასევე სურათებიანი ლექსიკონები for small children. პატარა ბავშვებისთვის. And special dictionaries და სპეციალური ლექსიკონები for doctors, ექიმებისთვის და engineers, მანქანათმშენებლებისთვის და etc. ნიშნავს და ასე შემდეგ. ინჟინერები, ну, მანქანათმშენებლობას ნიშნავს ინჟინერია, როცა რაღაცას მექანიზმებს აშენებ, აქმნიან, კონსტრუირებ. How can you find the word? როგორ შეგიძლია იპოვოს სიტყვა in a dictionary, ლექსიკონში. The words are in alphabetical order. ანბანურ წესრიგშია, starting from the letter A. იწყებაო 10 გასაგები. Letter. ასობგერა. Believe it or not, გჯერათ თუ არა ამისი, dictionaries can help you with grammar. ლექსიკონებს შეუძლიათ დაგეხმარონ გრამატიკაშიც. კი ბატონო, იქ რაღაცები წერია, აქ სიტყვას რო წერია სიტყვა ფრჩხილებში წერია, ეს არის noun, ეს არის verb და ასე. ცოტა გრამატიკა არის, კი, მართალია. ცოტა გრამატიკა არის. The words are in grammar. They tell you that the plural ისინი გეუბნებიან, რომ plural მრავლობითი of child is children. იქ წერია პლ რო წერია შემოკლebulად ლექსიკონში, ეს ნიშნავს plural. როგორ იქნება children. Or that the past simple anis რომ წარსული მარტივი of go is went. წარსული უბრალოდ წარსული დრო to go so არისო went. I went home. მე წავედი სახლში. ესეც წერია ლექსიკონში, კი, რა თქმა უნდა ეწეროს. ცოტა გრამატიკა არის, ესე იგი, ეს წინადადება dictionaries can't help you with grammar. ეს ყოფილა ტყუილი, იმიტომ რომ dictionaries can help you with grammar. კი ბატონო, ესეც გავარჩიეთ. და რას ბოლოში რა Dictionaries are useful. ლექსიკონები არის სასარგებლო, useful, სასარგებლო. Dictionaries are helpful. Helpful არის კარგი დამხმარე. Dictionaries are fun. ლექსიკონები არის კარგი გასართობი. ესე იგი, useful და helpful. მოდი ეს ორი სიტყვა გავარჩიოთ. Help არის დახმარება და helpful. Full ნიშნავს სავსე. ანუ დახმარებით სავსეო. და useful, use არის სარგებელი და what's the use of this? რა სარგებელი ამი? Full არის სავსე, ანუ სარგებლით სავსე და დახმარებით სავსე, ანუ ქართულში ასეთი სიტყვები ზუსტად არ არის, მაგრამ შესაბამისი სიტყვები არის helpful, კარგი დამხმარე და useful სასარგებლო. კი ბატონო. Amy, can you match each word with its explanation? განმარტება. Can you match each word? შეგიძლია შეუსაბამო თითოეული სიტყვა მის განმარტებასო with its explanation. Explain. რამე ადამიანს რო ეუბნები, ამიხსენი. Explain it to me, please. ხო, ამიხსენი. მაგრამ explanation არის ახსნა განმარტება. Koala. შეხედე koala როგორ იკითხება? Koala. Koala. აი ასე იკითხება koala. A person who has been in Australia from earliest times.
ადამიანი, რომელიც იყო ავსტრალიაში და ადრე-ადრე, აი ეს იქნება აბორიჯინი. Aborigine. Aborigine არის სწორი და Aborigine ინგლისურის ერთ დამახინჯებული ენა. Shark. რს ამბობ ჩაყრუებულად. Shark. Boomerang. ადამიანი, რომელიც პიროვნება, რომელიც ავსტრალიაში იყო თავიდანვეო, ეს არისო აბორიგენიო კიბადონო. Long-bodied fish with sharp teeth. დიდტანიანი თევზიო ვის ბასრიკბლებითო. ეს არის, რა თქმა უნდა, ზვიგენი მეოთხე. Long bear-like დათვის მაგვარი Australian animal, ავსტრალიელი ცხოველი that has, რომელსაც აქვს thick grey scaly ნაცრისფერი fur ბეწვი and eats და ჭამს eucalyptus leaves და ჭამს ევკალიპტის ფრთებს კი არა და იმას ხეზეროა ფოთლებს ეს იქნება koala a curved და არის გადაბრეცილი flat piece of wood ამოღუნული ბუმერანგი flat არის ბრტყელი piece of wood ფიცრის ნაჭერი that you can throw რომელიც შეიძლება ისროლო throw and then it returns და შემდეგ ის returns ბრუნდება to the thrower იმისკენ ვინც ისროლა thrower მსროლელის ეს არის ბუმერანგი ზოგი ბავშვი შეცდომით უძახის ბუმერანგი როგორც თვითფრინავს რო დაეფიფრინავი ბუმერანგი არ არის და ბუმერანგი your turn შენჯერია say what is true for you თქვი რა არის სიმართლე შენთვისო what about your partner ან შენი თანხლების შესახებ რა სიტყვიო I've got a dictionary at home მე მაქვს ლექსიკონი სახში I often use my dictionary მე ხშირად ვიყენებ ჩემს ლექსიკონს I use an online dictionary მე ვიყენებ ინტერნეტის ლექსიკონს I use the word list at the end of the book მე ვიყენებ სიტყვების ჩამონათვალს word list at the end ბოლოში of the book წიგნის ბოლოშიო I think dictionaries I use მე ვფიქრობ რომ ლექსიკონების სასარგებლოა I think dictionaries are fun ეს ვიცით უკვე and how about your schoolmates და რა სიტყვის შენი სკოლის schoolmate არის სკოლის მეგობარი mate schoolmate თანასკოლელი მეგობარი do they have dictionary აქვთ მათ ლექსიკონები do they use იყენებენ ისინი მათ do they use them ესეც 1-2 გვერდი დავამთავრეთ მოკლედ დაწერეთ ლაიქი თუ მოგეწონათ ვიდეო თუ არ მოგეწონათ ვიდეო დაწერეთ დისლაიკი თუ გსურთ რომ სხვა ვიდეოებიც ნახოთ დააჭირეთ subscribe და გამოიწერეთ არხი და მოგივათ შემდეგი ვიდეოები უფრო ადვილად გამოჩნდება თქვენთან უფრო ადვილად იპოვნით ხო კარგად ბრძანდებოდეთ საღამომშვიდობის მე-6 კლასელებო შემდეგი გაკვეთილის life სიცოცხლე and death დასიკვდილი of words სიტყვებისა words spot სიტყვების ადგილ look up these words მოძებნეთ ეს სიტყვები in the word list სიტყვების ჩამონათვალში at the end ბოლოში of the book წიგნის ბოლოშიო ესე იგი to borrow თხოვნება to communicate ურთიერთობის დამყარება to exist აი აქაც ის მერე ექსი რო წერია exist gz ხო გვაქვს ზოგი შემთხვევა როცა x იკითხება და exit მაგალითად exit exist ნიშნავს არსებობას I exist მე ვარსებობ
common ზოგადიან საერთო a speaker მოლაპარაკე მოსაუბრე speaker კიდე პარლამენტის speaker-ი რო არის ის ნიშნავს რომ პარლამენტში ყველაზე მეტი მაგან უნდა ელაპარაკოს read the three texts წაიკითხე სამი ტექსტიო and choose დამორჩა the right title story სათაურიო for each text ყოველ ტექსტისთვის თითოეული ტექსტისთვის dying languages მომაკვდავიანები why English რატომ ინგლისური borrowing თხოვნება ანუ დასესხება ამ შემთხვევაში სესხებას ნიშნავს from other languages ანუ სიტყვებზე იციან თქვა რომ ეს სიტყვა ნასესხებია სხვა ენა როცა შენს ენაში არ გაქვს რაიმე სიტყვის შესატყვის მაგალითად კომპიუტერი ქართულად არ არსებობს ხო და ყველა უძახით უცხოურ სიტყვას compute ნიშნავს გამოანგარიშებას და კომპიუტერ გამოამანგარიშებელია მაგრამ ქართულად აუ რა მაგარი გამოამანგარიშებელი ვიყიდე ხარ ანუ უფრო მოხერხებული აქვს კომპიუტერ და ეს არის borrowed word ანუ ნასესხები სიტყვა ინგლისური Why do we learn English? რატომ ვსწავლობთ ინგლისურს? Today it's very important to დღეს ეს ძალიან მნიშვნელოვანია for people ხალხისთვის from all over the world მთელი მსოფლიოდან to speak რომ ისაუბრონ and communicate და ურთიერთობა დაამყარონ with each other ერთმანეთთან How can we do that? როგორ შეგვიძლია ჩვენ ამის გაკეთება? One of the ways ერთ-ერთი გზა is to use არის რომ გამოვიყენოთ a language ენა that many რომელსაც ბევრი people understand ხალხი გებულობს I understand ნიშნავს მე ვგებულობ მე მესმის ანუ ჩემთვის გასაგებია This is why ამიტომაც აი რატომაც a lot of people ბევრი ხალხი who speak ვინც საუბრობს they own მათ საკუთარ languages ენებზე such as Georgian ისეთი როგორც არის ქართული Italian იტალიურ Japanese იაპონური etc და ასე შემდეგ learn English სწავლობენ ინგლისურს at school სკოლაში if they speak English თუ კი ისინი საუბრობენ ინგლისურად they can speak მათ შეუძლიათ დალაპარაკება to and they can speak to and understand the gageba people ხალხისა from other countries სხვა ქვეყნებიდან countries country შეიძლება ნიშნავდეს სოფელსაც შეიძლება ნიშნავდეს ქვეყანასაც ასე არის ინგლისური კარგი შემდეგი თემა languages change ენები იცვლებიან Every year, ყოველ წელს there are a lot of new words. ყოველ წელსაც არიანო ჩდებიანო of a lot ბევრი new words ახალი სიტყვები. ყოველ წელს ჩდება ბევრი ახალი სიტყვა. For example, მაგალითად some years ago, რამდენიმე წლის წინათ there were არისო no words სიტყვაო such as computer მივედით ისეთი როგორც კომპიუტერია or smartphone ან ჭკვიანი ტელეფონი why რატომ იმიტომ რომ they did not exist იმიტომ რომ ესენი არ არსებობდა sometimes we borrow words from other languages ზოგჯერ ჩვენ ვსესხულობთ სიტყვებს from other languages სხვა ენებიდან English borrows many words ინგლისური სესხულობს ბევრ სიტყვას from French ფრანგულიდან for example cream ნაღები ice cream ნაღების ნაყინი and horrible საშიში Italian იტალიური for example opera and violin იტალიურიდან უამრავი სიტყვა არის ინგლისურში and Spanish და ესპანური for example mosquito არის კოღო and guitar it also borrows ეს ასევე ესხულობსო some words from Chinese ზოგიერთ სიტყვასო ჩინურიდანო Chinese tea chai
and Japanese და იაპონურიდან karate. The word hamburger, a hamburger. Hamburgeri ჩვენ ვამბობთ და წერა მაგრამ a hamburger is borrowed from German. არის დათრეული გერმანულიდან. ანუ ჰამბურგი ხო არის ქალაქი იმაში გერმანიაში. ჰამბურგიდან ჩასული იყო ამერიკაში, ვინც აკეთებდა პირველად ჰამბურგერებს და იმას იქიდან დაერქვა ჰამბურგერები. And Japanese ეს ვიცით ხო? Jaguar from Portuguese Jaguari არისო პორტუგალიურიდანო Portuguese აჰა ბრაზილიაში ხო პორტუგალიურად ლაპარაკობენ და იქიდან იგი პოვეს Jaguar და Jaguars ისე მეორე Jaguar ხო არის Jaguar კიდე მეორენაირად უძახიან Cougar ესეც Jaguari აი შეიძლება იყოს რამესგან სხვაობა მაგრამ ესეც Jaguari The word Hamburg ეს ვნახეთ and 0 noli from Arabic languages არაბული ენებიდან მოდისო 0 Chocolate comes from Mexican Aztec შოკოლადიო მოდისო მექსიკელი Aztec Indians Aztecების ტომი ხო არის მექსიკის ტერიტორიაზე რო ცხოვრობდნენ ამერიკის აბორიგენები იქნ იყვნენ Aztecები და იმათი სიტყვა ყოფილა შოკოლადი Coffee from Turkish. Coffee მოდისო თურქულიდანო და თურქეთში მე მგონი ყავას უძახიან. Coffee საიდან მოდის, რა ვიცი. გადამოწმეთ, გადაგუგლეთ, გადმოგუგლეთ, უფრო კარგად გაერკვევით. Kangaroo and boomerang from Australian English. ეს ვიცით უკვე robot from Czech. ჩეხეთი. ჩეხეთი არის ევროპის შუაგულში ძალიან მაგარი ქვეყანა. რობოტი იქაური სიტყვაო რა. რობოტ საერთოდ სიტყვა მუშაობიდან მოდის რობოტი. სლავური ენებიში არის რაბოტა და რობოტი იქიდან მოდის ეს სიტყვა რობოტი. ანუ ადამიანის მაგალითად რომ სამუშაოს ასრულებს ისეთი მექანიზმი არის რობოტი. Czech language. Czech Republic. რო კითხები ტურის საიდან ხარ და Czech Republic ჩეხეთის რესპუბლიკიდან jungle ჯუნგლები and pajamas from Indian ინდურიდან მოდისო პიჟამო და ჯუნგლებიო today სხვათა შორის ქართულიდან ინგლისურში არის გადასასული სიტყვა სუფრა იმათმა ისესხეს ჩვენგან today many languages დღეს ბევრი ენა borrow words from English. სესხულობს სიტყვებს ინგლისურად. Georgian also borrows words from საქართველი ასევე სესხულობს სიტყვებს ინგლისურად. Sometimes too many. ხანდახან ზოგჯერ ძალიან მეტ. People say what do you too many. People say ზოგი ხალხი ამბობს რომ ძალიან ბევრი სიტყვებს სესხულებთ, იმიტომ რომ ბევრი სიტყვა არის რომელიც ქართულს აქვს არის, მაგრამ ეს პრანჭიკელა ჟურნალისტები მაინც იძახიან რაღაც უცხოურ სიტყვას ელექტორატიო და ეს ელექტორატი ქართულად არის ამურჩეველი. აი ინსპირაციაო რო იძახიან, inspiration ქართულად არის შთაგონების წყარო. თუ უნდა თქვა ინგლისურად. What do you think? თქვენ რას ფიქრობთ? მე რასაც ფიქრობ, თქვი და თქვენ რასაც ფიქრობთ, დაწერეთ კომენტარებში. შემდეგი თემა არის ხო, there are about 6,500 living languages. არსებობს 6500 ცოცხალი ენა living languages, რომელიც ცოცხალი ენა იგულისხმება რომელზეც რეალურად საუბრობს ვინმე. არსებობს ენები, რომლებზეც უკვე აღარ საუბრობენ, მაგრამ მეცნიერულად არის შემორჩენილი წიგნებში. ესე იგი, about 6,500. აი ამ რიცხვს ახლა ხო როგორ კითხულობენ, იცი? 6,500. 65 ჯერ 100. ასე იციან, აი 1500 რო უნდა თქვათ, მაგალითად ამბობენ 1500.
ასე უფრო მოხერხებულია ინგლისურად 6500 ძალიან დიდი სიტყვა გამოდის 6500 living languages in the world მსოფლიოში we say ჩვენ ვამბობთ living because every 2 weeks იმიტომ რომ every 2 weeks ყოველ ორ კვირაში a language die როიმე ენა კვდებაო ყოველ ორ კვირაში სამწუხაროა how can a language die როგორ შეიძლება ენა მოკვდესო simply უბრალოდ ჩვეულებრივად მარტივად when people stop speaking it როცა ხალხი აჩერებს მასზე საუბარს ანუ როცა ხალხი აღარ საუბრობს ამ ენაზეო it's said SFD-ანი სამწუხაროა isn't it ხომ ასეა აი რობოტი გაგვეჩითა აგერ ეს ვინ არის ეს ვიღაც დახტის ეს არის ვიოლინო ეს არის mosquito ეს არის კოღო the word robot comes from Czech the word pajamas ეს ვიცით ეს comes from mosquito ეს ვიცით ახლა ეს გავარჩევ C are these sentences true სიმართლეაო თუ false if we correct the false one შეასწორეთ ტყუილი წინადადებები people from all over the world ხალხი მთელი მსოფლიოდანო learn English სწავლობს ინგლისურს to understand each other რომ გაუგონ ერთმანეთს რა თქმა უნდა სიმართლეა English borrows words from other languages რა თქმა უნდა სიმართლეა ინგლისური შესხულობს სიტყვებს სხვა ენებიდან Georgian does not borrow words from English ეს არის აქ ამბობენ ქართული არ შესხულობს სიტყვებს ინგლისურიდან მაგრამ ჩვენ ვიცით რომ ნამდვილად შესხულობს ამიტომ ეს მესამე არის ტყუილი და სწორად იქნება Georgian borrows words from English does not ამოვარდება და გამოვა სწორი წინადადება languages die because ენები კვდებაო because people იმიტომ რომ ხალხი borrow words from other languages არა სიმართლე ახლა ეს ენები კვდებაო იმის გამო რომ ხალხიო სხვა ენებიდან შესხულობენ სიტყვებს ხო ანუ რა გამოდის ესე იგი რაღაც ენაზე მოსაუბრე ხალხი რომელიც დარჩა დაუშვათ 2000 ადამიანი რომელიც რაღაც ენაზე ლაპარაკობს უკვე ანაცვლებენ თანდათანობით როცა განმავლობაში თავიანთი სიტყვები აღარ რჩებათ და ქრება მათი ენა არ მგონია ეს იყოს მიზეზი არის ჩემთვის ეს მეოთხე შეკითხვა ძალიან ძნელია როგორ უნდა უპასუხო ამას სიმართლეა ეს თუ მართლა ეს პროცესი ენის კვდომის პროცესი ეს ლინგვისტების ამოსახსნელია ლინგვისტები არიან მეცნიერები რომელიც ენებს სწავლობენ ენათმეცნიერება და მე არ ვიცი ახლა არ ვარ კომპეტენტური რა შეკითხვას გავწევაზე თქვენ რაც კიდევ უპასუხეთ თქვენ where do these words come from საიდან მოდიან ეს სიტყვებიო match the words and the languages შეუსაბამეთო horrible cream ეს მოდის ფრანგულიდანო guitar mosquito ეს მოდის ესპანურიდანო zero და ალკოჰოლი მოდისო აცტეკებიდანო სპაგეტი და ოპერა მოდის იტალიურიდანო შეუსაბამეთი and ketchup ჩინურია ketchup ჩინური ყოფილა კარატე და კარაოკე მოდის იაპონურიდანო იაგუარი და მარმალადიო მოდისო პორტუგალურიდან და პორტუგის jungle and pajamas modis indianuridano indoeturidano არა ინდურიდანო და ბოლო სავარჯიშო ამ გვერდზე ეს რა არის რაღაც სათამაშოა read education ასაწყობები რო არის რა ქვია მას puzzle არა what do you think Raspikro why is it important to learn English რატომ არისო ინგლისური სწავლა მნიშვნელოვანია იმიტომ რომ because in English we can communicate with each other with foreign people უცხოელებს შეგვიძლია ვესაუბროთ with people from other countries yes would you like to learn some more languages გაქვთ არასრული რომ ისწავლოთ some more რაიმე მეტი ენები რომ სხვა რამე ენები რო ისწავლოთ which ones რომლებიო რატომო why do you think some languages ფიქრობთ რომ ზოგიერთი ენაო
are more difficult, არის უფრო ძნელი, difficult, ძნელი than others. ვიდრე სხვები. აი უყურეთ difficult then როცა შუაში არის ეგ არის ვიდრე. შედარებითი ის არის, რა ქვია. სიტყვა. შედარებას აღნიშნავს. I am older than you. მე ვარ შენზე უფროსი და რაღაცას, ხო? და როცა იქ შუაში არის ასმაგრად ეასო, ანუ ინგლისური ანუ ეასო, ჩვენებურად რა ვთქვათ, მაშინ არის ეს სიტყვა ნიშნავს მაშინ, then დროის აღმნიშვნელი არის, ხო? ანუ სხვადასხვა ის არ შეგეშალოთ, როცა აწერია ეს შედარება არის, ვიდრეს ნიშნავს. Do you think that some languages are more beautiful than others? ფიქრობთ რომ ზოგიერთი ენა უფრო ლამაზია ვიდრე others? რა თქმა უნდა, იტალიური ყველაზე ლამაზია. Why do people borrow words from other languages? რატომ სესხულობსო ხალხიო სიტყვებსო სხვა ენებიდანო? Because they have no original words for certain things. მაგალითად რაღაცების საყნიშნელი სიტყვები რო არ გვაქვს ქართულად, როგორ უნდა თქვა ეს ინგლისურად? აქ იქნება მაგის პასუხი ჩამალული ამ ტექსტში. Why do people borrow words from other languages? რატომ სესხულ? Can you think of 10 words that the Georgian language has borrowed from English? შეგიძლიათ მოიფიქროთ 5 სიტყვა, რომელიც ქართულმა ენამო has borrowed from English. ისესხავ ინგლისურიდან. 10 კი არა, 100 უნდა მოიფიქროთ და 1000 და სავსეა ქართული სიტყვა ინგლისურიდან შემოტანილი სიტყვებით. Do you think we can stop languages from dying? ფიქრობთ რომ ჩვენ შეგვიძლია შევაფერხოთო ენებიო სიკვდილისგან, ანუ გადავარჩინოთო სიკვდილსო. How, როგორ? მე რა ვიცი. ელაპარაკეთ სუფთა ქართულით და არ თქვათ შემოტანილი სიტყვები. ხო. კიდე რა. კარგი, გემშვიდობებით ამ გაკვეთილს დავამთავრებთ ახლა და მე რაღა დარჩა. დამთავრდა მე მგონი მე პირველი იუნიტი დამთავრდა, ერთი გვერდი დარჩა რაღაცა, ესენი წერია, ეს თქვენ გაარჩით for my portfolio. და დაწერეთ ლაიქი, დაწერეთ კომენტარები, გამოიწერეთ არხი მეორე იუნიტის გაკეთებასაც დავიწყებ, ოღონდ ჯერ ფოტოსურათები არ მაქვს, ვიღაცამ უნდა გამომიგზავნოს სკრინები. აი სკრინებიც შემოსული სიტყვა, უამრავი სიტყვა არის რა შემოსული. კაი, გემშვიდობებით.